დილომშვიდობისა დღეს 10 ივლისია სამშაბათი პირდაპირ ეთერში ერთსულოვნების დილის გადაცემა განთიადი. დღევანდელ ეთერს გიორგი მერებაშვილი და ელისაბედ აბულაძე გაუწყობით ყველას ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. დილომშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო, მეც მინდა რომ ბედნიერი დღე გისურვოთ, ჩვენ კი ვისურვოთ ის რომ მომდევნო საათნახევრის მანძილზე დარჩეთ ჩვენთან ერთად დაელოდოთ და შეხვდეთ იმ სტუმრებს, რომლებიც ვფიქრობთ საინტერესო თემებზე შეაჩერებენ დღეს თქვენს ყურადღებას, ვიდრე მათ წარმოგიდგენდეთ არ დავარღვევთ ტრადიციას და შეგახსენებთ თუ ვის მოიხსენიებს საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია. შეიძლება ითქვას, რომ დღეს განსაკუთრებული დღეა, რადგან ჩვენთვის უძვირფასეს წმინდანებს, წმინდა გიორგი მთაწმინდელსა და უდელმოწამე საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ კირიონ მეორეს მოიხსენიებს დედა ეკლესია. ჩვენ ბუნებრივია რომ წმინდანების შემწეობას და მფარველობას გისურვებთ. გილოცავთ ყველას დღევანდელ დღეს და დასაწყისში ტრადიციულად გადაცემის მოკლე ანონსს გაგაცნობთ. ბუნებრივია რომ ჩვენ ამ თემას გვერდს ვერ აუვლით და წმინდანების შესახებ გვექნება საუბარი, რამდენიმე წუთში შემოგვიერთება დეკანოზი დავით რუხაძე, რომელიც გახლავთ საბურთალოს სულთმოფენობის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური, ჩვენ წმინდა გიორგი მთაწმინდელის ცხოვრებისა და მოღვაწეობის შესახებ ვისაუბრებთ. გადაცემის მეორე ნაწილში კი შემოგვიერთდება მანგლისისა და თეთრი წყაროს მიტროპოლიტი ანანია ჯაფარიძე, როგორც აღინიშნა დღეს არის წმინდა მღვდელმოწამე კირიონის ხსენება და სწორედ მისი მოღვაწეობისა და ცხოვრების შესახებ გვექნება საუბარი. გადაცემის შემდგომ ნაწილში ჩვენ დროს სამედიცინო თემაზე საუბარსაც დაუთმობთ. ინფექციონისტ ჰეპატოლოგი ქალბატონი მანანა ლობიძე შემოგვიერთდება და ჩვენ C ჰეპატიტის უპრეცედენტო პროგრამაზე ვისაუბრებთ და ასევე ამ პროგრამის შედეგებზე. და რა თქმა უნდა, შემოგთავაზებთ გადაცემის მსვლელობისას ჩვენი ჟურნალისტების მიერ მომზადებულ სიუჟეტებსაც, გირჩევთ რომ არ გადართოთ და დაიწყოთ დღე განთიადით. ახლა ვიდეო ჩანახატ შემოგთავაზებთ და დაუბრუნდებით რამდენიმე წუთში მოძღვართან ერთად არ გადართოთ. დროებით.
გრძელდება გადაცემა კიდევ ერთხელ ილამშვიდობისა ყველას, ვინც ჩვენთან ერთად ხართ. სიამოვნებით წარმოგიდგენთ გადაცემის პირველ სტუმარს, შემოგვიერთდა დეკანოზი დავით რუხაძე, რომელიც გახლავთ საბურთალოს სულთმოფენობის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური. ილამშვიდობისა მამაო, გილოცავთ დღევანდელ ილამშვიდობისა, იცოცხლეთ. დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ და მრავალს დაესწარით გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს. გილოცავთ დღევანდელი წმინდანების ფარველობა, არ მოგაკლოთ ღმერთი. ასევე მამაო, როგორც ივანე საბანიძე ამბობს, ქართული ეკლესია არის წმინდანების მშობელი ეკლესია და თამამად შეიძლება ითქვას, რომ სწორედ ამ წიაღში იშვა ის ორი გამორჩეული და ჩვენი ეკლესიისთვის და ქვეყნისთვის მსოფლიო რანგის წმინდანები, თამამად შეიძლება ითქვას, გიორგი მთაწმინდელი და ასევე კათოლიკოს პატრიარქი მღვდელმოწამე კირილ მეორე, თუმცა თქვენთან გვსურს, რომ გიორგი მთაწმინდელზე ვისაუბროთ, წმინდანზე, რომლის ღვაწლიც მართლაც განუზომელია და ალბათ არ იქნება გადაჭარბებული თუ კი ვიტყვით, რომ ძალიან რთულია მისი მოღვაწეობა აი ამ მცირე დროში განვიხილოთ და ვისაუბროთ მასზე. თუმცა საინტერესო იქნება თქვენი მოსმენა, დავიწყოთ იმით თუ როგორ შეუდგა ის სასულიერო მოღვაწეობას. მართლაც ეს დიდი ასკეტი მამა, უდიდესი საეკლესიო მოღვაწე. მართლაც ქარქას ჩაუღებელი მახვილი საქართველოს ეკლესიის ავტოკეპელისათვის ბრძოლაში და დაცვაში. წმინდა გიორგი მთაწმინდელი ეს არის მართლაც აი ამაგდარი სასულიერო პირი საქართველოს ეკლესიის ისტორიაში და საერთოდ იმ სასულიერო დასის წარმომადგენელი, რომელსაც წლების მანძილზე მართლაც აი სისხლით, თოფლით, ცრემლით უხდებოდათ ჩვენი იდენტობის, ასე ვთქვათ, დაცვა, ქართველობისა და მართლმადიდებლობისა. ეს დიდი მამა, როგორც ვიცით, იყო ქართველი და ამიტომ კარგი გაგებით ჩვენ გვიამაყება და გვიხარია და ვივსებით, რა თქმა უნდა, ღვთისმედითა და სიხარულით, რომ ასეთი დიდი წინაპარი ყავდა და ყავს ჩვენ დღესაც მეოხია ჩვენი ეკლესიისა. ეს დიდი მამა, იცით თქვენ რომ წარმოშობით იყო თრიალეთიდან, დიახ, თრიალეთში დაიბადა ის და მისი მშობლები იაკობი და მარიამი იყვნენ ძალიან ისეთი ღვთისმოსავი ადამიანები და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ გარემოს, რომელშიდაც აი ბავშვობიდან იზრდებოდა ეს დიდი ასკეტი წმინდანი მამა. ოჯახიც მისი იყო დიდი მაგალითი ქრისტიანობისა და 7 წლამდე ის იზრდებოდა, ჩვენ ვიცით, ოჯახში მშობლებთან, ხოლო შემდგომ მამა მის ჯერ ტაძრისის მონასტერში მიიყვანა აღსაზრდელად, წმინდა ღირს საბიანეს მეთვალყურეობის ქვეშ, ასე ვთქვათ, ხოლო შემდგომ უკვე აი 3 წლის შემდეგ 3 წელი დაჰყო მან ტაძრისის მონასტერში და შემდგომ ის მამამ წაიყვანა ხახულის მონასტერში. ხახულის მონასტერი თქვენ იცით, რომ ეს არის მე-11 საუკუნე და მე-11 საუკუნეში ყვაოდა სასულიერო ცხოვრება. ეს იყო ერთ-ერთი ნათელი წერტილი, მოკიაფე ვარსკვლავი იმ უდიდეს კერებს შორის, რომლებიც, რა თქმა უნდა, ავრცელებდნენ დიდ ნათელს ქრისტესი. და მათ შორის იყო ხახულის მონასტერიც, რა თქმა უნდა, სადაც უდიდესი ასკეტი მამები, წმინდანები მოღვაწეობდნენ. და აქ მოღვაწეობდნენ, რა თქმა უნდა, წმინდანის ბიძები, ღირსი მამა გიორგი წერალი და ღირსი მამა საბა ხახულელი. და ის სწორედ მამამ ბიძებს მიუყვანა თავისი შვილი, ასე ვთქვათ, სულიერი ზრდისათვის, იქ რომ გაზრდილიყო სულიერად და ესწავლა მას ის სიყვარული, ის სულიერება, რაც შემდგომში მას ასეთ ფუნდამენტი ჩაიყარა, რა თქმა უნდა, მასში აი ამ დიდ მონასტერში მისვლით. რა თქმა უნდა, აი მათ ბიძებმა ის წარუდგინეს ღირს მაკარი მარხველს, რომელიც იყო აღნიშნული მონასტრის წინამძღვარი და სწორედ აი ხახულის მონასტერში მან აი დაიწყო და უყურებდა ის იმ დიდ სასულიერო პირებს, დიდ მამებს და მათ მაგალითზე იზრდებოდა ის. აი რამდენად მნიშვნელოვანია ეროვნულ ფესვებზე, ეროვნულ ნიადაგზე ადამიანის ზრდა. და ამ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ, რომ აი მას ეს ეროვნული ნიადაგი და ეროვნული სულისკვეთება და მართლმადიდებლობა, რა თქმა უნდა, რომელსაც რა თქმა ეროვნება არ აქვს, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ქართულ ფესვებზე დაფუძნებული ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ამან დიდი მომავალში დიდი როლი ითამაშა მის მოღვაწეობაში. რა საკში მიემგზავრება ის ცოდნის გასაღრმავებლად მამაო და როდის ეზიარა ბიზანტიურ კულტურას, რომელიც მასზე უდიდესი ცხადია, რა თქმა უნდა, ეს ეპიზოდი მის ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ
აი ხახულის მონასტერში მის მოღვაწეობის დროს ჩვენ ვთქვით ფერის ჯოჯიკისძე იყო ესეთი მართველი თავარი ასე ვთქვათ თრიალეთისა რომელმაც სასახლის კარზე მიიწვია ღირსი მამა გიორგი მწერალი მისი ბიძა და ის გახდა უკვე სასახლის კარის მოძღვარი წმინდა ფერის ჯოჯიკისძის და მისი ოჯახის და მან თავისთან წაიყვანა წმინდა გიორგი მთაწმინდელი თავისი ძმისშვილი და ის სასახლის კარზე იზრდებოდა რა თქმა უნდა და აი ფერის ჯოჯიკისძის ცოლი ზრუნავდა მის ასე ვთქვათ შვილივით უვლიდა მას და შვილივით ზრუნავდა მის სულიერ ზრდაზე და მოგვიანებით ჩვენს ბიზანტიის იმპერიის დაქვემდებარებაში იყო მაშინ თრიალეთი და მოწეც ბასილი კეისარს მოუწყოს შეთქმულებაში ბრალი დასდეს ფერის ჯოჯიკისძესაც და მთელი ოჯახი იძულებული იყო რომ გადასულიყო ბიზანტიაში და აი აქ სწორედ 12 წელი დაჰყო გიორგი მთაწმინდელმა ჯერ კიდევ ყრმობის ასაკში 12 წელი დაჰყო მან ბიზანტიაში და აი აქ სწორედ მნიშვნელობა რატო აქვს თავშოთ მის ამ ბიზანტიაში მოღვაწეობას რომ სწორედ აქ დაეუფლა ის ბერძნულ ენას და საფუძვლად შეისწავლა რაც მას შემდგომში გამოადგა უკვე იმ დიდი საქმიანობის დიდი მთარგმნელობითი საქმიანობისათვის რომელიც აი რა თქმა უნდა აი ამის აღწერა მართლაც განსვიფრებაში მოუყავარ თუ ამაზე შემდგომში ვისაუბრებთ რა თქმა უნდა მაგრამ აი სწორედ აი ბერძნული ენის საფუძვლად შესწავლობ და ბერძნულ კულტურასთან მის დაახლოებამ აი დიდი სარგებლობა მოუტანა უკვე შემდგომ საქართველოს. 12 წელი მან გაატარა ბიზანტიაში და შემდგომ ის კვლავ დაუბრუნდა ხახულის მონასტერს, ვიდრე ათონზე წავიდოდა. მამაო, რაც შეეხება უკვე აქტიურ სამოღვაწეო ასპარეზზე გამოსვლას, ჩვენ ვიცით ცნობილი არის ისტორიიდან, რომ ის თავისი ნებით არ მიჰყოლია წმინდა ექვთიმე და იოანე ათონელების ღვაწლის გაგრძელებას, ვისი კურთხევით გააგრძელა მან წმინდანების ღვაწლი და როდის დაიწყო მან თარგმნელობითი მოღვაწეობა? აი მე ამაზე ნაწილობრივ ვთქვი რომ როდესაც ის დაბრუნდა ბიზანტიიდან შემდგომში ისევ ხახულის მონასტერს დაუბრუნდა ის და აქ აღიკვეცა სწორედ ბერად აი ხახულის მონასტერში მიიღო მან ბერობის მსახურების ასეთ ბერად აღკვეცის ბერად აღიკვეცა იგი და ამის შემდეგ ის მოილოცავს იერუსალიმის სიწმინდეებს და შემდგომ უკვე ის მიემგზავრება შავ მთაზე აი შავი მთა თქვენ იცით ესეთი დიდი ცენტრი არის და იყო სასულიერო მოღვაწეობისა და სულიერი განათლებისა ასე ვთქვათ და ის შავ მთაზე სწორედ ის გაიცნობს ღირს მამა გიორგი დაყულებულს რომელიც გახდა შემდგომ მისი მოძღვარი და ეს წმინდა მამა მართლაც იყო ანგელოზებრივად ცხოვრებდაო და ცხადია რომ არც ერთი ადამიანი და მithmetes გიორგი მთაწმინდელსნაირი გამოცდილი ადამიანი რომელსაც უკვე გამოცდილება მანამდე მიღებული ჰქონდა სულიერ ზრდას არ დაიწყებდა გამოცდილი ადამიანის მეთვალყურეობის გარეშე. აი ღირსი მამა გიორგი დაყულებულის მეთვალყურეობის ქვეშ ასე ვთქვათ მან გააგრძელა სულიერი ზრდა, ის გახდა მისი მოძღვარი და სწორედ მან მისცა კურთხევა რომ წასულიყო ის ათონზე და დაკავებულიყო წიგნების თარგმნით, რომელიც შემდგომ საქართველოს რა თქმა უნდა ძალიან გამოადგა და დღესაც გვადგება მისი თარგმნილი წიგნები და თავიდან მან ასე ვთქვათ, აი მას უნდა გაეგრძელებინა ექვთიმე ათონელის დაწყებული საქმე. ეს დიდი საქმე, წიგნების თარგმნა და თავიდან მას ემძიმა ეს მისია, ეს მისი მოვალეობა და თითქოს უარი შეჰკადრა თავის მოძღვარს, ვით არ შევძლებო მეო ამასო, ვით არ გავაგრძელებო მეო დიდი ექვთიმეს დაწყებულ საქმეს. თუმცა იონეს დაწყებული საქმე შემდგომ ექვთიმეს გაგრძელებული თავად დააგვირგვინა ცხადია, მაგრამ აი მას როგორც ყველა სულიერ ადამიანს რაღაც ესეთი თავის თავს არენდოდა, მოკრძალება ჰქონდა ამ დიდი საქმის წინაშე, მაგრამ აი მისმა მოძღვარმა აკურთხა და ასეთი სიტყვები უთხრა მას, რომ აი თუ კი ექვთიმეს, წმინდა ექვთიმეს, თუ კი იოანეს ასე ეხმარებოდა ღმერთი, შენ რატომ მიგატოვებს და რატო არ შეგიწყობსო ხელს ამ დიდ საქმეშიო და მართლაც ესეთი ამ ლოცვა კურთხევით და ღვთისმადლით, ასე ვთქვათ, დაიმედებული ის უკვე მიემგზავრება ათონზე ამის შემდეგ თავიდან ის რა თქმა უნდა ათონის მთაზე ყველაზე ისეთ მძიმე მორჩილებებს და ყველაზე ისეთ ესეთი სათნო საქმეებით კავდება და მას თითქოს არ სცალია თავიდან ამ წმინდა წიგნების სათარგმნელად და ესეთი ისტორიკოსები ასე მოგვითხრობენ ამ ყველაფერს რომ წმინდა მამა გიორგი დაყუდებულმა მას თავის მოწაფე გაუგზავნაო თეოდორეო და ესეთი წერილი გაატანდა და ცოტა საყვედურით შეუთვალა რომ მე რო შენ გაკურთხე ამ საქმეზე ამ საქმეს სათო არ აკეთებო და აი სწორედ ამის შემდეგ უკვე ის იწყებს აი ძალიან დიდ თარგმნელობით
საქმეს და მარტო ეს ამ წიგნების ჩამოთვლას მართლაც განსვიფრებაში მოუყავართ ყველა რომ აი წარმოვიდგინეთ თქვენ წმინდა 4 თავი მარტო ყველაფერს თავიდან მის გიორგი მთაწმინდესეული რედაქციას ვეძახით ჩვენ დღესაც ამას რომელსაც დღემდე ვიყენებთ და რა თქმა უნდა მომავალშიც გამოიყენებენ ჩვენი შთამომავლები და ასე საინტერესო წერილს ურთავს ხო ამას ძალიან მნიშვნელოვანი რამაა წმინდა გიორგი მთაწმინდესის რედაქციის სახარება ესე იგი 60 ქულო წარმოვიდგინეთ თვენი პარაკლიტონი სადღესასწაულო ზატიკნი მარხვანი დავითნი აი წარმოვიდგინეთ ახლა რამდენი ამის კიდე მამათა თხზულებები თარგმნა კიდევ მან ეს კი ბასილე დიდის გრიგოლ ნოსელის იოანე დამასკელის თხზულებები ჰიმნოგრაფია თითქმის ყველაფერს შეეხება რა ვიცი ძალიან ბევრი ავტორის იოანე ოქროპირის თარგმანებად შეასრულა მან საეკლესიო კრების თარგმანება აპოკრიფული მწერლობა აი ეგზეგეტიკა რომელი ერთი შეიძლება ჩამოითვალოს რომელი ერთი შეიძლება ჩამოითვალოს უცნაურია ხო მამა აი მართლა ღვთისშემწეობის გარეშე ერთი ადამიანის ცხოვრება თითქოს აი არ ეყოფოდა ამ ხელა შემოქმედებით რომ არა ღვთისშემწეობა და მისი პირადი ღვაწლი ცხადია რომ ამას ყველაფერს ერთი ადამიანი ვერ აუთავდებოდა რა თქმა უნდა. გარდა ამისა ჩვენ ხომ არ უნდა წარმოვიდგინოთ რომ ის მხოლოდ ამით იყო დაკავებული, ის იყო სასულიერო მოღვაწე და ცხოვრობდა საკმაოდ მკაცრად და იცავდა მონასტრის წინამძღვარი იყო და რა თქმა უნდა მონასტრის წინამძღვარს კიდევ ბევრი მოვალეობა და მისია აქვს ხო მის ზრუნავდა დაუშვათ ბერების ცხოვრებაზე მონასტერთან გასვლაც უხდებოდა და ასე შემდეგ. გარდა ამისა თქვენ დასაწყისში ბრძანეთ მამაო რომ ის იყო ასევე საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიისთვის მებრძოლი ამაგდარი ადამიანი წმინდანი დიდი წმინდანი და ვიცით რომ შეკითხვები ისმებოდა საბერძნეთის ბერძნების მხრიდან ბერძენი ბერების მხრიდან საქართველოს ეკლესიის მოციქულებრივ წარმოშობასთან დაკავშირებით ასევე ანტიოქიის ეკლესიის მხრიდან და ჩვენ ვიცით ასევე წმინდა გიორგი მთაწმინდელის პასუხი ამასთან დაკავშირებით აი ამაზეც რომ გაამახვილოთ ყურადღება. დიახ იყო ესეთი პერიოდი რომ სიმონ წმინდელი ბერებიო მივიდნენ ესე იგი ანტიოქის პატრიარქთან და უთხრესო რომ ათონზეო 60-მდე ქართველი ბერი მოღვაწეობსო და არ ვიცით რა იარს წვენა მათიო კიო მართლმადიდებლებად რაცხიან თავიდან თავს მაგრამ ვინ არიან ესენი რარწმენის არიანო და მოითხოვეს მათი განდევნა. და აი სწორედ მაშინ პირველად წარსდგა გიორგი მთაწმინდელი ანტიოქის პატრიარქის წინაშე და ისეთი დამაჯერებლობით ასე ბრძანებს ისტორია რომ ისეთი დამაჯერებლობით ისეთი ჭერმეტყველებით ისეთი სულიერები და საღვთო მოშურნეობით ისაუბრებენ მართლმადიდებლობაზე და სარწმუნოებაზე რომ გაყურებული დარჩა ანტიოქის პატრიარქი და მან დაითხოვა საბაწმინდელი ბერები და სიმონ წმინდელი ბერები და რა თქმა უნდა არ მიიღო მან ეს პრეტენზია მათი. აი შემდგომ უკვე ხდება ის რომ ანტიოქის პატრიარქთან ესეთი არასწორი ამბავი მიაქვთ რომ თითქოს საქართველოში მოციქულებს არ უქადაგიათო და ქართველებს ავტოკეფალია არ ეკუთვნითო და ამიტომ დაიბარა კვლავ გიორგი მთაწმინდელი და ასეთ რამეს ეუბნება რომ აიო ჩვენ თქვენ ნო გვემორჩილებოდეთო. და აი გიორგი მთაწმინდელი ასეთ საოცარ სიტყვებს ეუბნება რომ ჩვენო ერთი სარწმუნოება გვაქვს, ერთი მართლმადიდებლობა, არასდროს არ გვიღალატიაო, წვალებლობაში არ ჩავცვენილვართო ჩვენო. გაახსენა გუთელი ეპისკოპოსი იოანეს ისტორია, როდესაც კონსტანტინე კოპრონიმის დროს მე-9 საუკუნეში, როდესაც ხატმბრძოლეობა ზენიტში იყო, ხატმებრძოლეობა. ესე იგი, წვალებელი მღვდელმთავრებით იყო სავსე მთელი კონსტანტინოპოლი და ვერავინ ვერ დაასხა ხელი იოანე გუთელს და იოანე გუთელი საქართველოში გამოემგზავრა, რომელიც წვალებლებისგან იყო დაცული. იქ მიიღო მან მღვდელმთავრობა, ეპისკოპოსობის ხელდასხმა და შემდგომ დაუბრუნდა უკვე თავის სამწყსოს. ეს ფაქტი გაახსენა. ასევე გაახსენა რომ თქვენო პეტრე მოციქულის კათედრა გიპყრიათ, ანუ პეტრე მოციქულის მიერ არის დაარსებული ანტიოქიის ეკლესია. და ჩვენ ანდრია მოციქულის განათლებულები ვართო და როგორც წმინდა სახარება გვაუწყებს, ანდრია მოციქულმა მიიყვანა პეტრე მოციქული მაცხოვართან. და ანდრია პირველწოდებული, იმიტომ ქვია მას რომ პირველად მას მოუხმო ღმერთმა და მას უწოდა პირველად შემომიდე ქმეო და რა თქმა უნდა მან შემდგომ მისი ძმა ვიცით რომ ანდრია და პეტრე ძმები იყვნენ და პეტრე მოციქული მან მიიყვანა სწორედ მაცხოვართან. და აი ეს გაახსენა მან პატრიარქს და უთხრა რომ ჯერ არსო ესე იგი რომ წოდებული მწოდებელს დაემორჩილოსო. ანუ ჩვენ კი არ უნდა გემორჩილებოდეთო თქვენო, პირიქით შეუტრიალა. ხედავთ, ესე იგი თქვენ უნდა გემორჩილებოდეთ ჩვენო და აი რა თქმა უნდა ეს უკვე ისეთი არგუმენტი იყო რომ ამის მერე უკვე
არანაირი პრეტენზია, ასე ვთქვათ, ნიშანი აღარ gasჩენია. ესეთი მართლაც აი ხმალა მოღებული იბრძოდა ის აი ჩვენი ავტოკეფალის სადარაჯოზე. მამა დავით, მრავალ მხრივ შეიძლება ამ უდიდეს წმინდანზე საუბარი და ერთ-ერთი ალბათ მცირე დროში, მაგრამ ესეც გამოყოთ ალბათ ვის ესმოდა განათლების ფასი თუ არა გიორგი მთაწმინდელს და მან შეიძლება ითქვათ ეს პირველი პრეცედენტი 80-მდე ახალგაზრდა შეუწყო ხელი მან განათლების მიღებაში და ისინი წაიყვანა ქვეყნიდან. თუმცა ამ დროს უკვე მოახლოებული იყო მისი მის ფაქტურად ათონზე შავსნა მარც არც დასცალდა და ერთი ეპიზოდია კიდევ მისი ცხოვრებიდან, რომელსაც მას როცა უშუალოდ საქართველოს უკავშირდება, როდესაც ის საქართველოში ჩამობრძანდა. აი არაერთხელ თხოვდა მას ბაგრატ მეოთხე, რომ საქართველოში ჩამოსულიყო და მას ჭყონდიდლობის პატივი მიიღო, ჭყონდელი მღვდელმთავარი გამختارიყო, მაგრამ მან მღვდელმთავრობისთვის თავის თავი ასე თქვა უღირსად მიიჩნია, ასეთი მძიმე ჯვარი ვეღარ იტვირთა მან და ესეთი უარი შეუთვალა თავიდან, მაგრამ აი მოგვიანებით უკვე 5 წლის განმავლობაში საქართველოში იყო, ეხმარებოდა მეფეს, ეხმარებოდა პატრიარქს საეკლესიო ცხოვრების მოწყობაში და შემდგომ უკვე უკან დაბრუნდა ათონზე, მან 80 თქვა რომ სწორედ აღნიშნეთ, რომ 80 ბავშვი ასე ვთქვათ, ყრმა წაიყვანა თან, რა თქმა უნდა, მეურვეობა აიღო თავის თავზე, რომ მათ სწორი განათლება მიიღოთ და სწორ ორიენტირებზე აიღოთ, ასე ვთქვათ, აქცენტი. შემდგომ დაბრუნებულიყვნენ ისინი სამშობლოში. რა თქმა უნდა, სამშობლოს დაბრუნდა. მან მოასწრო, როდესაც ჩავიდა ბიზანტიაში, კონსტანტინოს პატრიარქს შეავედრა ისინი. შეავედრა ეს ყრმები. სთხოვა მას რომ ეზრუნა მათზე და შემდგომ ის უკვე კონსტანტინოპოლში მიიცვალა და შემდგომ უკვე მოგვიანებით მოხდა მისი ათონზე გადასვენება და იქ მიაგეს მას სათანადო პატივი. მამა დავით, ჩვენ როდესაც საუბრობთ ამა თუ იმ წმინდანზე და ვიხსენებთ, ყოველთვის ვცდილობთ ხოლმე რომ აი თანამედროვე გადასახედიდან როგორ ვიაზრებთ ჩვენ დღეს მათ ცხოვრებას, ამაზეც ვისაუბროთ და აი ყველაზე მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელი თანამედროვე ქრისტიანებისთვის წმინდა გიორგი მთაწმინდელის ცხოვრებიდან დღეს რა არის? პირველ რიგში ეს არის ნაკითხობა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ბევრს უნდა ვკითხულობდეთ ჩვენ. აი თანამედროვე ქრისტიანების სცენი ეს არის ის რომ აი ყველაფერზე გვაქვს რაღაც ესეთი ყურმოყრული ინფორმაცია, მაგრამ აი სიღრმისეულობა გვაკლია ჩვენ. აი სიღრმისეულად რომ დავიკითხოთ, ჩავეძიოთ რაღაც ლოშეთ ერთი ლიტერატურით დავკმაყოფილდეთ ერთი სახეობას და შემდგომ კვლავ გავაგრძელოთ კვლევა. ესეთი სიღრმისეულობა დღევანდელ საზოგადოებას თითქოს აკლია, ჩემი აზრით. და ამიტომ პირველ რიგში რაც დავუშვათ მისი ცხოვრებით შეიძლება ჩვენ ვისწავლოთ, რომ ეს რა თქმა უნდა პირველ რიგში ნაკითხობა, წიგნიერება, რაც აუცილებლად უნდა ჭირდებოდეს ჩვეულებრივ მორწმუნეს და მით უმეტეს სასულიერო პირს, რომელთანაც მრავალი ადამიანი მოდის და მრავალ ადამიანს აინტერესებს შევადარიგება, სწორი ორიენტირების მიცემა, ამიტომ თვითონ სასულიერო პირი უნდა იყოს ნაკითხი, განათლებული, განათლება რა თქმა უნდა სულიწმინდით მოდის უკვე ამის შედეგად. ესე იგი, ასე ვთქვათ, ღვთის სიტყვაში უნდა ცურავდეს სასულიერო პირის გონება და მით უმეტეს ამასთან ერთად უნდა იყოს ის, რა თქმა უნდა, მოწესრიგებული თავის ცხოვრების წესით, ლოცვით კანონს ასრულებდეს ის და რა თქმა უნდა, მას ყავდეს ის გამოსტილი მოძღვარი, აი ამასაც ხაზს უსვავ, რომელიც რა თქმა უნდა, სწორ ორიენტირებს მის ცემს, ასე მის თვითნებობაში და რაღაც ეს თქვით მაყოფილებაში არ ჩავარდეს. არც იქით წავიდეს, არც აქეთ წავიდეს. ეს ერთი. მეორე, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ვისწავლოთ ის, რომ უნდა ვიყოთ, ასე ვთქვათ, უშიშარნი. მორწმუნე ადამიანი უშიშარი უნდა იყოს. და მან ყველა შესაძლო ხერხებით უნდა დაიცვას თავისი რწმენა. როდესაც დადგება რწმენის დაცვაზე საკითხი, ის უნდა იყოს პრინციპული, შეუვალი. შეიძლება იყოს დაუშვათ სუსტ ადამიანთან, ცოდილთან, მობიერი. შეიძლება იყოს მათ მიმართ რაღაც თანამგრძნობი, მაგრამ როდესაც ეხება სწავლებას საქმე, სწავლების წინაშე, რა თქმა უნდა, უნდა იყოს შეუვალი. და შეუვალი რომ იყო, უნდა იცოდე. რას იცავ? უნდა იცოდე, შენ ცოდნა გქონდეს ამის შესახებ, რომ ადამიანთან იმსჯელო, დაუმტკიცო, აუხსნა და ისეთი არგუმენტები მოიშველი, რომ დაარწმუნო ის ჭეშმარიტებაში. აი ეს არის მთავარი. დეთანხმები და ალბათ კიდევ უდიდესი მაგალითის აღება შეიძლება დროის განცდა თანამედროვე ადამიანის პრობლემა. აი წეგანას თქვით რომ ესეც არის სხვა მასალა, რომელიც მან მოახერხა აი თავის ცხოვრებაში და დამტოვებს. აი ჩვენ ხშირად აი მისი უწმინდესობა ბრძანებს ხოლმე რომ აი ჩვენ ვამბობთ დრო არა გვაქვს რაღაცა ვერ ვასწრებ და როდესაც ადამიანი სწორად ანაწილებს დროს თურმე რამდენი რამ შეიძლება შეგვიძლია რაღაცა და არ ზარმაცობს დაუშვათ
რაღაცა რაციონთან გაწი რაღაც პატარა გეგმასავით ადგენს დაუშვათ. აი დღის განმავლობაში რა შეიძლება რომ დაუშვათ თავისუფალ დროს როგორ იყენებს ხო? თავისუფალ დროში შეიძლება ადამიანმა რომ ესეთი სულიერებისგან წინ გადადგას ნაბიჯები და რაღაც ისეთ განსხვავებას შვებას მიეცეს. აი სწორედ ესეც არის დიდი ჭკუის სასწავლებელი ჩვენთვის და მადლობა უფალს რომ აი ესეთი დიდი წინაპრები ყავდა ჩვენ და მათ კვალზე მათ ესე იგი გავლილ გზაზე ესე იგი ნათელი კვალი დატოვეს მათ ჩვენ ცხოვრებაში რომ ჩვენ ყველაფერი მზამზარეული მოგვეცა დღეს ამას უნდა ყველაფერს შესრულება და მხოლოდ თვალის მიდევნება ყურადღებით და ჩვენი ცხოვრების წესით რა თქმა უნდა ესეთი მიყოლათ რომ არაფერი ახლის გამოგონება ჩვენ აქ გვჭირდება არაფერი სათარგმნი არ აგვაქვს ახლა ჩვენ ისეთი ხო ყველაფერი მოტანილია სისტემაში მოყვანილია და ამას უნდა სწორი მიმართულებები ჩვენგან ჩვენი მზაობა ასე ვთქვათ რომ არ დავუკარგოთ და მომავალ თაობებს გადავცეთ ძალიან დიდი მადლობა საინტერესო იყო თქვენი მოსმენა გილოცავთ კიდევ ერთხელ წმინდანების შემდგომას და მფარველობას გისურვებთ წმინდა გიორგი მთაწმინდელის პატივ წმინდა კირიონ მეორისა ჩვენი წმინდა კათოლიკოს პატრიარქისა და ღმერთმა გაგაძლიეროს და დაგლოცეთ ძალიან დიდი მადლობა შევახსენოთ მაყურებელს სტუდიაში საუბრობდა საბურთალოზე მდებარე სულთმოფენობის ტაძრის დომსახური დეკანოზი დავით რუხაძე დავბრუნდით პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას, ვინც შემოგვიერთდით და გვიყურებთ. გრძელდება დილის გადაცემა განთიადი. შემოგვიერთდა სტუმარი, რომელსაც სიამოვნებით წარმოგიდგენთ, ექიმი, ინფექციონისტი, ჰეპატოლოგი ქალბატონი მანანა ლომიძე. დილამშვიდობისა ქალბატონო მანანა. დილამშვიდობის. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. მეც მადლობელი ვარ, რომ და რა თქმა უნდა, გილოცავთ ორი დიდი წმინდანის ხსენების დღეს, რომელსაც დღეს აღნიშნავს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია. ჩვენი საუბრის თემას რაც შეეხება, ჩვენ საუბრობთ C-ჰეპატიტის მკურნალობის პროგრამაზე, რომელიც უფასოდ ხორციელდება საქართველოში და ამ პროგრამის შედეგებზე. ვიდრე უშუალოდ პროგრამაზე ვისაუბრებთ, ერთი ინფორმაციის შესახებ მინდა გითხრათ, ქალბატონო მანანა, რომელიც გავრცელდა სოციალურ ქსელში, იცის ეს საზოგადოების ნაწილმა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, თურქეთის ერთ-ერთი კლინიკის ქართველმა მრჩეველმა მისცა ინტერვიუ, სადაც აღნიშნა, რომ ქართველიერი კატასტროფის წინაშე დგას სიმსივნის შემთხვევების ზრდის თვალსაზრისით და სიმსივნის შემთხვევების გაზრდის ერთ-ერთ მიზეზად მოიხსენია C-ჰეპატიტის პროგრამა. ასევე მალე გავრცელდა თქვენი პასუხი და საინტერესოა, რომ ჩვენი მაყურებლისთვისაც გაჟღერდეს ეს პასუხი და ჩვენს მაყურებელსაც უთხრათ სინამდვილეში რა ხდება. თავად ჯერ საინტერესოა ალბათ როგორ შეაფასებთ იმ გავრცელებულ ინფორმაციას მე მალვინა დიახ დიდი მადლობა მოწვევისათვის და ჩემთვისაც ძალიან საინტერესოა ამ თემაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ ის რაც დაიწერა და მე არ ვიცი ეს მალვინა ვინ არის, რა ასაკეთებს, რა მიზნები აქვს, ეს გაურკვეველია უკვე ჩემთვის, იმიტომ რომ იქ ისეთი ინფორმაცია დაიდო C-ჰეპატიტის პროგრამასთან დაკავშირებით, რაც არასწორია, მიუღებელია და დანაშაული. ეხლა რაც შეეხება საქართველოში რომ სიმსივნეებმა მოიმატა, ეს ახლა ჩემი კომპეტენცია არ არის, მაგრამ ცხადია რომ მოიმატა, მაგრამ ამას ბევრი მიზეზი აქვს, სხვადასხვა მიზეზები, ეს არის ეკოლოგიური მდგომარეობა, თვითონ პროდუქტები როგორია და საერთოდ ზოგადად ბევრი მიზეზებია. რა თქმა უნდა და ხოლო რაც შეეხება რომ C-ჰეპატიტის პროგრამის გამო მოხდა მომატება კანცეროგენული დაავადებებისა, თუნდაც ღვიძლის კიბოსი, ანუ გადანერგვასთან დაკავშირებით ჩადიან საქართველოდან იქ და ამას ვთქვენ რომ მოიმატა ამან. ეს არ არის სწორი. პირიქით, აი ამ პროგრამით, რომელიც უნიკალური პროგრამაა და უპრეცედენტო პროგრამაა და ყველა ქვეყანა შეშურდებოდა და უნდოდა ამის მიღება, ეს არის საოცრება და ეს არის მე ვიტყოდი ღმერთის დიდი წყალობა საქართველოზე. საკმაოდ ძვირადღირებული პროგრამაა, ეს შეიძლება ბევრს არ ესმის, მართლა როგორი ფუფუნებაა, მათ შორის ევროპულ ქვეყნებსაც თავადაც ახსენეთ, რომ შეშურდებათ მსგავსი პროგრამის სრულიად უფასოდ განხორციელება. დიახ. ეხლა რატომ მოხდა ჩვენთან დაშვება ამ პროგრამის? ნუ პირველი რა თქმა უნდა ღმერთის წყალობა იყო, მეორე, ნუ ჩვენ საკმაოდ მაღალ დონეზე გვაქვს ლაბორატორია და ჩვენი ექიმებიც ამ დარგში საკმაოდ მაღალ დონეზე, იმიტომ რომ მე მაგალითად 2001 წელიდან მონაწილეობდი იზლის კონფერენციებში. იზლი ეს არის ევროპის ასოციაცია ღვიძლის დაავადებათა მკურნალობის შესახებ.
აი ყოველივე იმის გამო რომ რა თქმა უნდა ბატონმა თენგიზმა ცერცვაძემ არაჩვეულებრივი ლაბორატორია გააკეთა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ჩვენ მივიღეთ კვლევის პროგრამა და კვლევა რო ჩაატარო, იქ აუცილებლად ლაბორატორია უნდა იყოს მაღალ დონეს. შემდეგ მეორე ფაქტორი ის იყო, რომ ჩვენთან ძალიან მაღალი პროცენტი იყო დაავადებისა ქრონიკული ცეჰეპატიტის. ესე იგი დაახლოებით ვარავდობ 150,000 ადამიანი არის დაინფიცირებული, დაავადებული. ნუ დაახლოებით 200 და იქიდან 150,000 ვარავდობთ. იმიტომ რომ სტატისტიკა ქაბუტონმა მაპატიეთ გაგაწყვეტინეთ, თუ არსებობს თქვა რამდენმა ათასმა ადამიანმა ჩაიტარა მკურნალობის კურსი და გამოჯანმრთელების მაჩვენებელი თქვა აი რამდენი პროცენტია. კი, რა თქმა უნდა, მივალ მაგამდე აუცილებლად. აი ამიტომ მოგვეცა ეს პროგრამა. თვითონ ეს დაავადება არის ნელი ინფექცია, ქრონიკული ცეჰეპატიტი და მისი გამოჯანმრთელება თავის დაინფიცირების შემდეგ დაახლოებით 20%-ია, შეიძლება 25%-იც. სხვა შემთხვევაში ის მიმდინარეობს ქრონიკულად და მისი გამოსავალი ხშირად ძალიან მაღალ პროცენტში, საკმაოდ მაღალ პროცენტში არის ციროზი და შემდეგ ციროზ კიბო. ღვიძლის დაშლა, ხო? დიახ, ნუ რა თქმა უნდა, ღვიძლის დაშლა და ნუ განადგურება და ყველაფერი, რაც კიდე დავარქვათ ისა. და აი ამ ანტივირუსული მკურნალობა ყოველთვის საკმაოდ ძვირი იყო და მიუწვდომელი იყო. მაგრამ მოხდა სასწაული და ყველასი მკურნალობა ყველა ვერ იტანდა იმდენად მძიმედ იყო, მაგალითად ინტერფერონ თერაპიით დავიწყოთ პირველად მკურნალობა ეს იყო 1996 წელს. სწორედ მაგ დროიდან თქვენ მკურნალობთ? კი, მაგ დროიდან მკურნალობ. საკმაოდ რთული სამკურნალო იყო, იმიტომ რომ მას ქონდა გვერდითი მოვლენები, სჭირდებოდა რაღაც ჩარევები აქეთ-იქით, რომ გართულებები და ეს არ მიგვიღო, მაგალითად დეპრესიით შეიძლება გართულებული იყო, აუტოიმუნური პროცესები გაღრმავებული იყო და ასე შემდეგ. ნუ მოხდა საოცრება, რომ შეიქმნა ასეთი პრეპარატი ანტივირუსული სოფოსბუირი და ნუ შემდეგ მას მოყვა ლედიპასვირი, ბელპატასვირი და სხვები, მრავალი არის. ჩვენთან დააშვა რომ გამოგვეცადა პირველად სოფოსბუირი და ეს პროგრამა ითვალისწინებს, რომ თვითონ წამალი, რომელიც არის ძალიან ძვირად ღირებული, არის უფასო აბსოლუტურად. ხოლო რაც შეეხება კვლევებით საკმაოდ ძვირად ღირებულია, ამისთვის სახელმწიფო და მადლობა უნდა უთხრათ მათ, აიღო თავის თავზე, რომ ძალიან ცოტა სიხდის პაციენტი, რაღაც სიმბოლური თანხამეთოდი გამოკვლევების და დანარჩენს სახელმწიფო აფინანსებს, თანაგადახდით მიდის. ამ ეტაპზე მაგალითად თუ არის სოციალურად დაუცველი, მისთვის ყველაფერი უფასოა. თუ არ არის დაუცველი, მაშინ ის იხდის 70%, მაგრამ ეს 70% ათასობით ლარიდან ჩამოწეული არის ძალიან დაბალ ციფრებზე, ასე რომ მისაწვდომია. იქაც კიდე თუ უჭირს ამის გადახდა, შეიძლება კალკულაცია მივცეთ და მერია მან განგებობა. მან ვინმე დააფინანსოს. ვიდრე მივალთ მკურნალობამდე, ქალბატონო მანანა, დიაგნოსტიკას რაც შეეხება, სკრინინგიც არის უფასო, როგორც ვიცი. სკრინინგი უფასოა, თვითონ PCR, ესე იგი, თვითონ ვირუსის აღმოჩენა უფასოა და მისი აღმოჩენა საკმაოდ რაოდენობრივი 300 ლარი მაინც ღირდა. გამიგეთ? და ეხლა უფასოა არა სწრაფი ტესტი ანტისხეულებია. სწრაფი ტესტით აღმოჩენილი ანტისხეულები ეს 100%-ით დაავადებას არ ნიშნავს. დაახლოებით 80%-ში შეიძლება კონდეს იმას ვირუსი. ამის შემდეგ კეთდება სწორედ ის ძვირად ღირებული ანალიზი, რომელიც ახლა ანტიგენით შეიცვალა, მაგრამ მაინც ყოველ შემთხვევაში ძვირად ღირებული იყო. აი ის ადასტურებს დიაგნოზს. პირველი სწრაფი უფასოა. აი ამის შემდეგ იწყება კვლევები, რომელი გენოტიპია, როგორია ვირუსი ბეყავს თუ არ ყავს, როგორია ფუნქციური სიჯები და ასე შემდეგ. არა, აი ამ ანალიზების მერე არის გაიდლაინები და ჩვენ ვაძლევთ მას უკვე დანიშნულებას ფორმას, სადაც წერია, რამდენი ხანი, რამდენი გჭირდება ეს წამალი. გასაგებია. ამის შემდეგ გადის კომისიას.
გავდოლმანა ჩვენ პროგრამაზე აუცილებლად კიდევ ვისაუბრებთ, გვაქვს ამისთვის დრო, თუმცა რა კი შევეხეთ ანალიზს, საინტერესოა, მე ბევრის გამსმენია ირგვლივ და ალბათ მაყურებელიც ამეთანხმება, რომ თქვათ გაყვა ან მეგობარს, ან სრულიად სხვა მიზნით მივიდა გამოკვლევაზე და აღმოაჩინა, რომ აქვს C-ჰეპატიტი. შემთხვევით. აი რა არის თქვათ ის მთავარი სიმპტომები, რაც შეიძლება გახდეს სიგნალი იმისთვის, რომ ჩვენ გადავდგათ ეს ნაბიჯი და ვთქვათ, რომ მოდი ჩავიტარებ მე გამოკვლევას. ხო, სწორედ ამიტომ გეკითხებით, რომ ასე უსიმპტომოდ მიდის ესა. ჯერჯერ ეს პროგრამა არის, ყველამ უნდა გაიკეთოს ეს ანალიზი საქართველოში. ყოველგვარი სიმპტომების გარეშე, იმიტომ რომ თვითონ დაავადებას C-ჰეპატიტს ქვია ალერსიანი მკვლელი. ესე იგი, ისეთი გამოკვეთილი სიმპტომები არ არის, მაგრამ მაინც გეტყვით, რა შეიძლება იყოს. ალკოჰოლის მიღების შემდეგ ცუდი ბახუსი თუ რა ქვია. იმიტომ რომ ზოგჯერ ისეთი ვეგეტოდისტენიური სინდრომი ქვია, რომ აი რაღაცა აწუხებს და არ იცის რა აწუხებს, ვერ ისვენებს. შეიძლება სახსრების ტკივილიც იყოს, მაგრამ თუ შორს წავიდა და უკვე განვითარდა ციროზი, მერე უკვე ყველაფერი ჩანს. მერე ასციტიც არის, შეიძლება სისჩაქცევები იყოს კანზე. ფერის ცვლილება შეიძლება იყოს. დასაწყისში თუ ფერის ცვლილება და სიყუთლე წავიდა, ის წავეთ მიდის და ის უმრავლეს შემთხვევაში დასრულდება, ანუ განიკურნება თავისთავად. აი ასეთი არის დაახლოებით 20%. რომ შეხვდა მას ეს ინფექცია და გადაიტანა, ან გამომჟღავდა, ან არ გამომჟღავდა. რა თქმა უნდა, აი ის არის ის ანტიაშცევერო დადებითია, თქვა 100%-ში, აქედან 80%-ია დაახლოებით ცოტა მეტ ცოტა ნაკლები დაინფიცირებული, ანუ ავადმყოფი. დანარჩენმა გადაიტანა და ჯანმრთელია. მაგრამ ეს პროცენტი დაბალია. ვინც გადაიტანა, იმისგან შეიძლება სხვას გადაედოს? არა, იმისგან არ გადაედება. გადადებაზე რა განსაუბრობთ, ესეც იცის ბევრმა ქალბატონმა, მაგრამ ვისარგებლოთ და გავიმეოროთ, ხო, აი რა ხშირად არის ხოლმე მცდარი შეხედულებები და რაღაც გარკვეული სტიგმა, რაც არასწორია, მე მომისმენია თქვენი კოლეგებისგან. აი რა ფორმით გადადის C-ჰეპატიტი? C-ჰეპატიტი, ანუ C-ვირუსი გადაეცემა ადამიანს სისხლით. დაინფიცირებული ადამიანის სისხლი თუ მოხდა სხვა ჯანმრთელი ადამიანის სისხლში. ეს იქნება ნემსით, ეს იქნება საპარსით, ეს იქნება იგივე კბილის ჯაგრისითაც შეიძლება იყოს სისხლი და ესა ხო. ამიტომ პირადი მოხმარების სალონები, რა თქმა უნდა, პედიკურის დროს შემდეგ, მაგრამ ჩვენ თუ შევაფასებთ ახლა გამოცდილებით, ძალიან მაღალ პროცენტში ეს არის ნარკომანებში, ანუ ინექციური წესით მომხმარებელ ნარკომანებში. გადადეს. ნუ ახლა იგივე ვთქვათ დიალიზიდანაც შეიძლება კი არა გადავა თუ ადამიანი დაინფიცირებული იყო და მეორე არ იყო, იმისგან გადაედება. ფეხმძიმობის დროს რაც შეეხება, თუ კი ფეხმძიმეს აღმოაჩნდა C-ვირუსი, რა შემთხვევაში გადადის ის ბავშვზე? სისხლის კონტაქტი აქედან, ანუ თითქმის ის არის, ხო? აუცილებლად მოხდება. ესეთ განსხვავებებს. ფეხმძიმობის დროს თუ დედას ნორმალური პლაცენტა აქვს, არ გადაეცემა არაფრით შიგნით. без სხვა არის, без შემთხვევაში თუ დარღვეულია, მაშინ გადაეცემა ბავშვს, ეს განსაკუთრებით საშიშია სამთვემდე ასაკში და როცა ის შეიძლება ბავშვი დაიბადოს ფსიქიურად დაავადებული. ხოლო C-ს შემთხვევაში ეს არ ხდება, მაგრამ დაბადების მომენტში არ არის გამორიცხული, ვთქვათ, იგივე ჭიპლარის სისხლი და რაღაც შეერიოს, აი ამ დროს რისკი არის. ახლა რაც შეეხება ცოლ-ქმარს შორის, ცოლ-ქმარს შორის გადაცემა მაქსიმუმ 8%-ამდეა, ზოგი 4%-ს აღნიშნავს. ესე იგი, რისკი არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ნერწყვით ნაკლებად გადაეცემა. აი, без შემთხვევაში ნერწყვით გადაეცემა C-ჰეპატიტი საკმაოდ 70%-ში. ქალბატონმა თუ კი თქვათ დაისვა დიაგნოზი, შეირჩა მკურნალობის ფორმა, რაღაცა ეტაპზე მიმდინარეობს ყველაფერი კარგად, მაგრამ ხშირად გამიგია ესეც თქვენი კოლეგებისგან, რომ უმრავლეს შემთხვევაში მამაკაცებს უჭირთ ხოლმე მიყვნენ ამ პროგრამას, ხშირად არ ღვევენ ისინი. რა ხდება ამ დროს? ზოგი ყიდის კიდეც აბძამალს.
ვერ გაგეთახლებით, ჩემ კაცს შეიძლება ვიღაცამ რაღაცა გააკეთა, მაგრამ მე შემიძლია მაგრამ პრინციპში ბოდიში ვიზე უნდა გაყიდოს, როცა უფასოა პროგრამა, აი ვის ჭირდება ეს. აი ხარ გეტყვით. ეს წამალი თვითონ რაც ჩვენთან არის ახლა შემოსული ჰარმონი ქვია მას. ეს არის სოფოსბური ლედი პასურთან, ეს არაჩვეულებრივი კომბინაცია. მე ვიტყოდი რომ აი ევროპაშიც იყვნენ ჩემი პაციენტები და არიან და იმათ მეტია გვერდითი მოვლენა ვიდრე ამას, რომ შემიტარებია იმათი ჩივილებისგან. ამიტომ ერთი ტაბლეტი რო ღირს $1000, ნუ ის კურსი გამოდის დაახლოებით $90,000, ხო? ნახო, თუ მიცემ უფლება შეიძლება გაყიდოს, არის ასეთი ადამიანები, მაგრამ მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩემს არც ერთ პაციენტზე მე მსგავსი არ შემიმჩნევია. ეხლა რაც შეიძლება მამაკაცები ვერ იტანენ. არც მაგი ძალიან ნაკლებად, ესე თვითონ ეს ჰარმონი თითქმის გვერდითი მოვლენები ძალიან სუსტად შეიძლება იყოს. თუ ის ასრულებს იმას, რასაც ვეუბნებით, სითხები უნდა მიიღოს დიდი რაოდენობით. თუ სხვა სითხე მიიღო, ამიტომ ვთქვი მამაკაცებს ეჭირს. არ შეიძლება. თუ სხვა სითხე მიიღო და ალკოჰოლი მიიღო, რამდენი ყოფილა შემთხვევა რეანიმაციაში მოხდა და ზევს გადაარჩენა შეიძლება არ შეიძლება. რაც არ შეიძლება არ უნდა გააკეთოს. ყოფილა შემთხვევაა თქვენს პრაქტიკაში, როდესაც დაურღვევია ვთქვა. აი თქვენ პაციენტს უშუალოდ. ყოფილა კი, თუ მადლობა უფალს გადაგვით შედია, მაგრამ ყოფილა. ანუ მძიმე შედეგებს გადამიღოს პაციენტი. ძალიან. ბავშვის შემთხვევაში რა ხდება, ქალბატონო მანანა? აი აღნიშნეთ, რომ შესაძლოა ფეხმძიმე, ანუ მშობიარობისას დედამ შულს გადადოს ეს ინფექცია და გახდეს ბავშვი უკვე მატარებელი C-ვირუსის. რა საკიდან იწყება მკურნალობა? სიმართლე გითხრათ, მე არ შემხედრე, მყავდა დედა, რომელიც იყო ფეხმძიმე რამდენიმე და ბავშვს მე გამოვიკვია და არ გადადებია. მადლობა ღმერთს ამისთვის. ხოლო მკურნალობა რა თქმა უნდა ადრეულ ასაკში არ არის სასურველი და მე თვითონ ეს ნელი ინფექცია და ის რომ შორწასული ფორმა ქონდეს, აი ციროს რომ მიაღწიოს, ამისთვის წლებია საჭირო. 15-20 წელია საჭირო. ამიტომ როცა იქნება ამისი აუცილებლობა, მაშინ დაინიშნება. შესაძლოა რომ ადამიანი იყოს C-ვირუსის მატარებელი და აი ყველანაირი კვლევა ვთქვათ, ის იქნება ღვიძლის ფუნქცია თუ ელასტოგრაფია ტარდება და სხვადასხვა კვლევები, არც ღვიძლის დაზიანება იყოს, არც სხვა რამე დარღვევა. არის ასეთი შემთხვევები? არის, როდესაც არ რთავთ ადამიანს პროგრამაში, იმიტომ რომ რეალურად კლინიკური ჩვენება ამისი არ არის, გარდა იმისა, რომ ვირუსის მატარებელია. თუ ვირუსი გამოიყო, ანუ გამოუყავით ვირუსი იქნება თუ ანტიგენი ქვია მას, ასეთმა ავადმყოფმა უნდა იმგუნალოს, აუცილებლად და ყველას ვკურნალობთ. ეს არ ეხება ფუნქციურ სინჯები, შეიძლება დღეს იყოს დარღვეული და ხვალ არ იყოს ისე. ან დაავადებას ახასიათებს ტალღისებური მიმდინარეობა, აფეთქებით ისე მე შემცირებთ. მე ეს ყველაფერი მაინც დამოკიდებულია იმაზე, რომ აუცილებელია მკურნალობა, თვითონ C-ვირუსი არის კანცეროგენური. ანუ სიმსივნის განვითარებას უწყობს ხელს ორგანიზმში. ამიტომ ასეთი ვირუსი უნდა მოიშოროთ. ან სხვა სახის სიმსივნა განვითარდება, ესე იგი ის აიმთავრებს იმუნოდეპრესიას. მას მეორენაირად მცირე შიდსაც უწოდებენ. იმუნოდეპრესია ის ამითარებს დეფიციტს და ამ შემთხვევაში იმუნოდეპრესია, ანუ ქვეითდება იმუნიტეტი. თუ იმუნიტეტი დაქვეითდა, ეს იმას ნიშნავს, რომ შეცდომით წარმოქმნილი დაბალ დიფერენცირებული უჯრედი ორგანიზმში, რომელიც ალბათ კიბოს საწყისია, რომელიც ძალიან მარტივად მრავლდება, კილერები მას ვერ იცნობენ და არ მოკლავენ. და ასეთი მომენტში ათასობით არის. ამიტომ ეს ვირუსი უნდა ყველა ვარიანტში მოვიშოროთ ჩვენ. ის განავითარებს ჰეპატოცელულარულ კარცინომას, ანუ პირველად კიბოს ღვიძლის თუ სხვაგან განვითარდება კიბო, მაგას რა მნიშვნელობა აქვს სხვა ორგანოებში. ხალხო მანა ამოიწურა ჩვენთვის განკუთვნილ დრო, მაგრამ მაინც მინდა გთხოვოთ მოკლედ მიმართოთ საზოგადოებას, ამდენი წელია თქვენ გაქვთ ეს პრაქტიკა, პროგრამა ახლაც ფუნქციონირებს, ეს არის რაღაცა ერთჯერადი აქტი და რა სიტყვით იმ ადამიანებს, ვინც თქვათ ამ დრომდე რაღაცა ეჭვების და სკეპტიკური დამოკიდებულებების გამო იკავებს თავს, რომ ჩაერთოს პროგრამაში, რომელიც მართლა ბევრი ქვეყნისთვის იქნებოდა ფუფუნება. საოცნებო. დიახ. ერთი რომ მე პასუხი გამოვტოვე წეგან თქვენ ასეთი კითხვა მომეცით, რამდენმა ადამიანმა ჩაიტარა მკურნალობა საქართველოში. დაახლოებით 46,000 და მეტიც ალბათ, იმიტომ რომ ჩვენ
სულ ბოლო არ ვიცი, იმიტომ რომ ყოველდღე მოდის პაციენტი. ეხლა რაც შეეხება იმ პასუხს იმ ქალბატონმა რომ დასვა რომ მოიმატაო, კი ბომო, პირიქით მკურნალობას თუ გადავხედავთ ჩვენ, დაახლოებით ამ მკურნალობით დაახლოებით 98%-ში მოხდა ვირუსის ელიმინაცია. ანუ ადამიანი განთავისუფლდა ამ ვირუსისგან. მაშასადამე განიკურნა, მაგრამ მას რჩება ის თუ უკვე ციროზი იყო, ხო? ის ხო რჩება რა, იმ ციროზს კიდე თავისი მკურნალობა სჭირდება და დიეტის დაცვა და ყველა. ხოლო რაც შეეხება ჰეპატოცელულარული კარცინომა ვითარდება, ციროზიანებში ვითარდება. თუ ვირუსი არ იქნება, იმათი გაცილებით ნაკლებ შემთხვევაში არის მოსალოდნელი კიბოს განვითარება, პირველადი კიბოს ვიდლის, ვიდრე ვისაც არ მკურნალია. ხო, რაც შეეხება თვითონ პროგრამა, რა თქმა უნდა, უნიკალურია, ეს არის დიდი წყალობა ღმერთის და ბევრი აღარ დარჩა, დიდხანს რაც შემოსულია ეს წამალი ამას გამოვიყენებ და აუცილებლად მოუწოდებ ყველას, რომ მიმართეთ, აუცილებლად ჩაიტარეთ ის კვლევა, ვირუსი გყავთ თუ არა, უფასოა, როგორც ანტისხეულის ასე ვირუსით და შემდეგ კი ეს მკურნალობა, რომელიც არაჩვეულებრივ შედეგებს იძლევა. დიდი მადლობა, ჭამჭახებს გისურვებთ თქვენ და თქვენს პაციენტებს. ძალიან დიდი მადლობა, ასევე ჩვენთვის ცნობილია, რომ ძალიან დიდი არის კონკრეტულად თქვენი სხვა ექიმებთან ერთად, რა თქმა უნდა, წვლილი იმაში, რომ ეს პროგრამა საქართველოში ხორციელდება. მაყურებელს შევახსენებ, გადაცემის სტუმარი იყო ექიმი ინფექციონისტი, ჰეპატოლოგი ქალბატონი მანანა ლომიძე. გრძელდება გადაცემა ჩვენი ჟურნალისტი რეზო ადამიანთან ერთად ძველ თბილისს ესტუმრა, მან საინტერესო პეიზაჟი შექმნა ჟურნალისტთან ერთად, ნახოთ მის მიერ მომზადებული სიუჟეტი, ქეთევან ოშაკიძე მოგვითხრობს. თავს ყველაზე კარგად ძველი თბილისის ქუჩებში გრძნობს, იცის ყოველი კუთხე და კუნჭული. უყვარს და სიამოვნეს, როცა აცნობიერებს, რომ ღმერთმა ამ სილამაზის აღქმის უნარი მისცა და როგორ გადმოსცეს მხატვარმა ეს ემოცია, თუ არა ნანახის ტილოზე გადატანით. ზუსტად მაშინ შევხვდით რეზო ადამიანს, როცა ნარიყალას მიმდებარე ტერიტორიაზე სეირნობდა. მიხვდით გარემოს არჩევდა, რომ სასურველ ადგილას თავისი პალიტრა გაეშალა. როგორც თავად გვითხრა, ყველაზე დიდი ბედნიერება მისთვის სწორედ პეიზაჟების ხატვაა. თუმცა როცა მნიშვნელოვან ძეგლს ხატავს, ჯერ სწორედ მის ისტორიას ეცნობა. ალბათ სწორედ ამიტომაც მის ნახატებში არც ისე დაკვირვებული თვალის მქონე დამთვალიერებელიც ადვილად შენიშნავს, რომ ხატვარს კარგად უგრძნია და განუცდია ის, რასაც სტილოზე აღბეჭდავს. ჩვენ წინაშეა, მეგობრებო, ქართული ისტორიული საოცრება, რომელსაც საძირკველი ჩაიყარა ჩვენ წელს აღრიცხვამდე მე-5 საუკუნეში. ისტორიას უნდა იყო გაცნობილი, რომ ის შინაგანად ვერ გადმოდის სურათში. მისი შინაგანის სამყარო, მისი ხდება ისტორიული გასურათება, ანუ ისტორიული გაფაქტება. დღევანდელ ნახატში სწორედ ნარიყალას ისტორიის მოყოლა დაიწყო. ჯერ მონახას აკეთებს, თან ალბათ მისთვის ბევრჯერ დასმულ შეკითხვაზე გვპასუხობს. თუ რას ნიშნავს 80 წლიანი გამოცდილების მხატვრისთვის ეს პროფესია? როცა ხატავ, ავადმყოფობას მავიზდება, გაჭირვებას მავიზდება, ხელოვნებას პატივს რო არ ცემენ, დღეს აი ესეც მავიზდება. აი ესაა შემოქმედებითი პროცესი. აუცილებლად ხელოვნებას პატივი უნდა სცეს ერმა და ხალხმა, იმიტომ რომ ერის დიდებაა ხელოვნება. ეს ხელოვნებაა შემოკარგული. ბავშვობაში ცელქი იყო. ერთადერთი რაც ამშვიდებდა, როგორც თავად გვიყვება ხატვა იყო. როგორც ეუბნებოდნენ, ნიჭიც ჰქონდა ხატვის და ამიტომაც კლასელებს სკოლაში ხატვას თავად ასწავლიდა. სკოლის შემდეგ უნდოდა ტაქსის მძღოლი გამხდარიყო, რათა მსოფლიო მოევლო. შემდეგ მის ცხოვრებაში იყო ჯარი და ამ დროს მივიდა დასკვნამდე, რომ მისი ცხოვრება მხოლოდ მხატვრობასთან დაეკავშირებინა. ოცნება ნაწილობრივ აუსრულდა, მსოფლიოს ბევრი ქვეყანა მოიარა. მართალია არა ტაქსის მძღოლის ამპლუაში, მაგრამ საქართველოს საზღვრები მაინც გადალახა. ტაქსის მძღოლობაზე გიждდებოდი. ტაქსის მძღოლი უნდა გახდე მთელ ქვეყანაში მოვივლი მეთქი. ბავშვი თქვა. ერმიტაჟში რომ ნახეს რუბენსი, რემბრანტი, ლეონარდო და ვინჩი, კრანახი, ესენი გავგიჟდი. ერეზო შენ ხატვა ხო იცი და უნდა გახდე ხატვარი შენს მეთქი და იმ დღიდან
იმ დღიდან ჩავიფიქრე, რომ გამხდარიყავი ხატვარი და უკვე სერიოზულად მეცადინეობდი, წიგნებს ყიდულობდი. მუდამ ისეთ პროექტებს ქმნის, რომელიც ეროვნულ საქმეს ემსახურება. ქართული არქიტექტურული ძეგლების გადარჩენის მიზნით, რეზო ადამია იუნესკოს მსოფლიოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა ნუსხაში კოლხური ოდა სახლების შეტანას ოფიციალურად სთხოვს. ასევე გალაქტიონი ფერწერაში, მისთვის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან პროექტად მიაჩნია. შემთხვევით ყველაზე მაინც სამახსოვრებელი და რაღაცნაირი ეროვნული იყო გალაქტიონის თემა. და ტერენტი გრანელის თემა. ტერენტი გრანელზე მე მუშაობ კაიხანია, გალაქტიონზე 10 წელია. სულ მუშაობდი მეგრული ოდებზე, სამეგრელოდან ვარ. მაგრამ მე პროექტი დავსახეთ პაატა კურდოვანიძემ და მე პაატასთვის იყო პროგრამა ასეთი, რომ შეიქმნას ოდებზე კოლექცია. და მე უკვე სერიოზულად მუშაობ მესამე წელია. თითქმის 100-მდე სურათი შექმნილია ყოველ ოდებზე. რაც ცხოვრებას უხანგრძლივებს, ამბობს, რომ ხატვა, თავისი ემოციების ტილოზე გადმოტანა. ახარებს ის ფაქტი, რომ მისი ნამუშევრები მსოფლიოს ნებისმიერ კუთხეშია და თან ამავდროულად ცევდასგვრის ისიც, რომ ხშირად თავის შექმნილ ნამუშევრებთან განშორება უწევს. მე თუ არ ხატავ, წერ და დღიურშიც მაქვს ასე დაწერილი, როცა არ ხატავ, მაშინ წერ. მაგრამ ეს წერა ავსებს ხატრობას მეთქი. როცა ხატავ, ჩემი ხატრობა ასევს ჩემს წერლობას მეთქი. და ბედნიერი ვარ, როცა მუშაობ და როცა არ მუშაობ, უბედურია. ერთი ხრიდან გეამაყება, რომ შენი სურათები ვიღაც ამერიკელს უკიდია, ვიღაც ინგლისელს, ჩინელს, ებრაელს, მაგრამ გულისდება, რომ შენგან ის დაიკარგა. ხატვის პროცესში დეტალებს დიდ ყურადღებას აქცევს. უმთავრესი კი მაინც მისი ხელწერაა, ის რითაც ნებისმიერი მიხვდებით, რომ სწორედ რეზო ადამიანს ნამუშევრებს ათვალიერებთ. ბევრ პროცესს თვითონაც ვერ გაარჩევთ ხატვარი, იმიტომ რომ აქ უკვე მონაწილეობს უფალი. როცა პეიზაჟთან მიდიხარ, უნდა გაექცე მას. ასე სიმბოლურად ნათქვამია, ასე და არ უნდა დაწყვეტდე ფოტოგრაფიულად. აი ახლა მე გაურბივარ აქ ბევრ რამეს მიახლოებით ვაკეთებ და არა სიზუსტეს. არასდროს ისვენებს, მუდამ შემოქმედებით წვაშია. ყველაზე მეტად პეიზაჟების ხატვის სიამოვნებას საქართველოში იღებს. ამბობს, რომ სადაც არ უნდა გაიხედო, ეს ქვეყანა საშუალებას გაძლევს თავისი უნიკალური ადგილებით ყველაფერი ტილოზე გადმოიტანო. ჩვენი ულამაზესი ნარიყალას წინა ხედი, საიდანაც მოჩანს წმინდა ნიკოლოზის ეკლესია, საიდანაც მოშანს ეს სასახლე, სადაც ამ მეორე სართულზე ცხოვრობდა ბიძინა კვერნაძე, გენიალური კომპოზიტორი. ეს არის უნიკალური ადგილი, ეს საქართველოს სიამაყეა ეს ადგილი. სოფლიოში ასეთი უნიკალური სილამაზე არ არსებობს. ყველას აქვს თავისი სილამაზე, ვენეციას, პარიზს, ჩემო პრაღას, ლონდონს, ეს თუ სხვა, ყველასგან განსხვავდება და ძალიან მხატვრულია. არ არსებობს დღე, როცა არ ხატავს. მის სახელოსნოში სულ საქმიანი გარემოა. შემოდგმას აპირებს მოაწყოს გამოფენა, სადაც დამთვალიერებელი მის ახალ ნამუშევრებს გაიცნობს. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდა სტუმარის სიამოვნებით წარმოგიდგენთ მანგლისისა და თეთრი წყაროს მიტროპოლიტი ანანია ჯაფარიძე. დაგლოცოთ მეუფეო. ერთმა დაგლოცოთ, გაგვრთხოთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. გილოცავთ დღევანდელ დღეს. დღევანდელ დღეს გილოცავთ და როგორც დასაწყისში აღვნიშნეთ, დღეს ჩვენ საუბრობთ წმინდა მღვდელმოწამე კირიონის ცხოვრების და მოღვაწეობის შესახებ. მეუფეო, ვიცით, რომ მრავალმხრივი მოღვაწე იყო და ძალიან ძნელი არის მოკლე დროში მისი ცხოვრების და ღვაწლის შესახებ სრულად ვისაუბროთ. თუმცა რამდენიმე მნიშვნელოვან მომენტზე გსურს რომ გავაკეთოთ აქცენტი. საინტერესო არის როგორი იყო წმინდა მღვდელმოწამე კირიონის გზა პატრიარქობამდე და როგორი იყო მისი როლი საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალის აღდგენის საქმეში. ჩვენ ღვთისმადლით და შეწევნით ყავდა ასობით 140 პატრიარქი საქართველოს ეკლესიის მეთაური და მათ შორის შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული არის კირიონი. ის იყო ისეთ ერთ-ერთ ყველაზე ურთულეს ეპოქაში მოღვაწეობდა და ჭეშმარიტად უფალმა მოგვივლინა ასეთი მოღვაწეები,
ჩვენი ეკლესია მოგეხსენებათ იყო ავტოკეფალური და ჩვენ ყოველთვის ჰქონდა ამასთანავე სახელმწიფო. და ეს სახელმწიფო ჩვენი მუდმივად არსებობდა, მუდამ არ შეწყვეტილა მისი არსებობა. ანუ შეიძლება თქვა ერთ ნაწილში სახელმწიფოებრიობა საქართველოსი შეიძლება გაუქმებულიყო, მაგრამ მეორე ნაწილში უთუოდ იყო სახელმწიფო. და მოხდა ისე რომ მე-19 საუკუნეში გაუქმდა ჩვენი სახელმწიფოებრიობა და ეკლესიის ავტოკეფალია. ეს წარმოუდგენელია, რაც არ უნდა ჩვენ დიდი მტერი ყოლოდა, თუნდაც მონღოლები და ვენეციის კიდე ყოველთვის ჩვენ გქონდა ჩვენი ავტოკეფალური ეკლესია მუდმივად, მუდამ და პატივცემული იყო მუდამ თვითონ მტრის მიერ ჩვენი ღვთისმთავრები. მაგრამ ეს მოხდა უდიდესი გამონაკლისი ქართული ერის ისტორიაში, რომელიც 19 საუკუნეში დაიკარგა როგორც სახელმწიფოებრიობა, რუსეთის იმპერიამ გააუქმა ესა, ასევე ჩვენი ეკლესიის ავტოკეფალია. და უკვე ჩანდა ერის ცხოვრებიდან, რომ მიზანი იყო და ეს თვითონ კირიონის ნაღვაწიდან, ნაწერებიდან, ლეონიდესი, ჩვენ დიდი ამბროს ხელაიასი ყოველას ჩანს, რომ მიზანი იყო ისა, რომ ქართული ერი გარუსებულიყო, ანუ თავის თავადობა დაეკარგა. ანუ სახელმწიფო გაუქმდა, ეკლესიის ავტოკეფალია გაუქმდა, საბოლოო ქართული ენა გამოიდევნა სკოლებიდან და ეკლესიებიდანაც კი ეს, ანუ სიონშიც რუსულ ენაზე იყო, ზოროლოცა ქაშვეთშიც. და საბოლოო მიზანი როგორც თვითონ აფასებდნენ და ამ შეფასებას სჭირდებოდა დრო, იმიტომ რომ ისე იყო ეს ყველაფერი მოწოდებული, რომ რა სიკეთეს ვაკეთებთ აგერ ეკლესიები როგორ გალამაზდა, იმიტომ რომ გათეთრდა, გალამაზდა, ანუ ესთეტიურად გამოიყურება როგორც მაშინ მიაჩნდათ. აი თქვენ მუდამ გესხმოდათ მტრები თავს, თქვათ ლეკიანობა იყო სპარსელები, ჩვენ უკვე დაგიცავით და ესე იგი ისეთი სურათი ხატებოდა, რომ რა დიდი სიკეთეა ქვეყანაში და ამ დროს ესე იგი თურმე როგორც ჩვენი ღვთისმთავრებმა გამოიკულიეს ესა და სწორედ მათ გამოაფხიზლეს ერი. რომ ესე ქართული ერის ესე იგი მდგომარეობა იყო ისეთი, რომ კარგავდა თავის სახეს, ანუ საბოლოო მიზანი იყო ქართული ერის გარუსება, საბოლოო ესე ასიმილირება რუს ხალხში. და ისე იყო მოწყობილი, მე ილია ჭავჭავაძეს წერდა ამ შესახებ, ესე იგი ღვთისმთავრების ნათქვამს იმეორებდა ილია თავისთავად რა თქმა უნდა იყო ეკლესიის მოყვარული, ჩვენი ეკლესიის ძალზე დიდ პატივისცემელი იყო, მაგრამ თვითონ მკვლევარი არ იყო და ეკლებდნენ ჩვენი ღვთისმთავრები და მათ ნათქვამს იმეორებდა ილია, ამბობდა რომ როგორ ხდება რომ რუსეთის იმპერიაში ისე არა წესები მოწყობილი, რომ ყველა ერს უფლება აქვს რომ კონდეს თავისი ეკლესია გარდა ქართველებისა. ესე ქართველი რადგანაც არის მართლმადიდებელი, მას შესაძლოა უნდა იყოს რუსული ეკლესიის ნაწილი და რუსულენოვანი სკოლებიც კი არ არის ქართული. და სწორედ ასეთ ურთულეს ეპოქაში ჩვენ უფალმა გვერდთვა მოგულინა ასეთი დიდი პატრიარქები. და მისი გზა, როგორც თქვენ ბრძანეთ, ის დაიბადა ნიქოზში, ნიქოზელი ღვთის ოჯახში დაიბადა. თქვენ ესე იგი მოგახსენებათ, რომ ნიქოზი როცა შექმნა ეს ეპარქია ვახტანგ გორგასალმა, ესე იგი ნიქოზელის იურისდიქცია შედიოდა ჩრდილო კავკასია. ჩვენ ნიქოზელი ეპისკოპოსი, ასე ვთქვათ, მოწყობდა ჩრდილო კავკასიას რაჭა, ასევე ჩრდილო კავკასია, რომელსაც დღეს ქვია ჩრდილო ოსეთი და ამიტომაც ესე იგი ეს ოჯახი, ანუ ისე იყო იქ სწავლა, ოჯახური სწავლა ნიქოზში საერთოდ ზოგადად და კერძოდ ამ ოჯახში ეს იყო სამღვდელოების ოჯახი, სადაც დაიბადა, რომ ესე იგი ისინი მოღვაწეობდნენ ჩრდილო კავკასიაში და მიაჩნდათ, რომ ეს მათი საქმე იყო მისიონერობა ჩრდილო კავკასიაში, ქრისტიანობის გამტკიცება. შემდგომ ის სწავლობდა ანანურის სასულიერო სასწავლებელში, ახლა ანანურში დაკრძალული იყო დოზითეოს ქუთათელი, ეს იყო მოჯანყე ასე ვთქვათ, რუსული თვალსაზრისით, ქართული თვალსაზრისით ეს იყო ავტოკეფალისათვის მებრძოლი, ღვთისმთავარი, როცა რუსები უწოდებდნენ ცერკოვნი ბუნტს, ანუ 1820 წელში დაახლოებით ის დააპატიმრეს, ტომარა ჩამოაცვეს, წარმოუდგენელია, რასაც მუსულმანებიც არ გადრულებდნენ და ცემით გარდაიცვალა და ანანურში დაკრძალეს. და ეს როცა სწავლობდა, რა თქმა უნდა, მის საფლავზე და მის ეს ისტორიებს კითხულობდა, ანუ იმის თქმა უნდა, რომ საიდან ეს ეკლესიის ისტორია, მისი სიყვარული, აი ყველაფერი აქედან. ოჯახიდან. და შემდგომ სწავლობდა გორში, გორის სემინარიაში, თბილისის სემინარიაში, შემდგომ ოდესაში 25 წლის ასაკში მან დაამთავრა
ოდესის სემინარი, მაგრამ ისეთი წარმატებული იყო, აი საინტერესო ეს არის, ხო რუსული განათლების სისტემა, მაგრამ ისე მოახერხა ამ ყანწულმა ისეთი ნიჭიერი იყო, რომ იქაც სახელი გაითქვა და როცა დაამთავრა დანიშნეს ოდესის სემინარის ინსპექტორად, ეს ძალიან დიდი თანამდებობაა. შემდგომ 28 წლის ასაკში დაახლოებით ჩამოვიდა საქართველოში, აქ მაშინ იყო სასწავლებლები, ყველგან მოღვაწეობდა, ეს იყო თელავშიც, გორშიც, ქუთაისშიც, თბილისშიც და ამ დროს დაოჯახდა დაახლოებით ამ ასაკში, 28-30 წლის ასაკში, მაგრამ მოხდა მის ცხოვრებაში დიდი ტრაგედია ხდებოდა, მაშინ იყო ხოლერა, მაშინ მოხდა 19 საუკუნე და ცოლ-შვილი დაეღუპა. დარჩა სრულად მათ. და ბერად აღიკვეცა ქვათახევის მონასტერში, მაგრამ იმდენად მაშინ მოღვაწეობდა, აი ამ მოღვაწეობამ გადაატანა ეს დიდი ტრაგედია. აი ლიახვის ხეობა აღწერა მაშინ დღესაც გამოსაცემია ეს არის შესანიშნავი. გამოკლება, იმიტომ რომ ეს ლიახვის ხეობა ახლა უკვე თქვათ არის ოკუპირებულ ჩვენს რეგიონში და იქ ქართული ძეგლები გაანადგურეს ფაქტიურად. აი ეს აღწერილობა შემორჩენილია. ამდენად მნიშვნელოვანია. უნდა გამოიცეს, აუცილებლად უნდა გამოიცეს ეს წიგნი. და ამის შემდგომ უკვე იმდენად ცნობილი იყო საზოგადოებაში, საზოგადოება ძალზე უყვარდა, იმიტომ რომ იქამდე ის წერდა, აქვეყნებდა, წირავდა და აღმოაჩინა უამრავი ხელნაწერი, ისეთი ხელნაწერი, რომელიც უთუოდ დაიკარგებოდა მაგალითად ალავერტი აკურთხეს მე ეპისკოპოსად და ალავერტი მან აღმოაჩინა ესეთი სახარება ბაგრატ მეოთხის დროინდელი თუ არა მისი აღმოჩენა ესა თქო და უცებ დაიკარგებოდა იქამდე არც არავის უნახავს იმიტომ რომ ეს იყო რაღაც ხელნაწერი ქაღალდებში სადღაც კუთხეში მტვერში დადებული პატრონი. მე ვქო საინტერესოა როდის და რა ვითარებაში ხდება უკვე კათოლიკოს პატრიარქად მისი გამორჩევა და ასევე საინტერესოა ისიც რომ ძალიან ხანმოკლე პერიოდი მოუწია მას ეკლესიის საჯეთმყრობელობა და აი რა არის ის მნიშვნელოვანი თქვა აი რაც აი ამ მცირე პერიოდში მისი მოღვაწეობა პრინციპში რამდენიმე თვეს ითვლის ხო? რისი გაკეთება შეძლო მან აი ამ მოკლე პერიოდში რა შეძლო როგორც ეკლესიისთვის ასევე ქვეყნისთვის? შეიძლება ითქვას რომ ესე იგი ავტოკეფალიის მოთხოვნა იყო ურთულესი საკითხი. ეხლა თქვენ ახლა საზოგადოება იცის და ესმის რომ დიდ ერებსაც კი აი დღესაც როგორ უჭირთ ავტოკეფალიის მოპოვება და წარმოიდგინეთ აი ამ დროს როცა ხალხის ნაწილიც უკვე ამბობდა რომ უნდა იყოს ერთი ეკლესია, რუსული ეკლესია, რატო ყოფთ ამ რუსულ ეკლესიას, უნდა იყოს მისი ნაწილი ასეთი არა μόνο საქართველოში, თვითონ რუსეთშიც რომ აი ეს ხო სეპარატიზმია, ეს არის მწვალებლობა. აი ასე დროს მან შექმნა შენობა, რომელსაც ქვია ავტოკეფალია, მან და რა თქმა უნდა ლეონიდიამ და ამ დროს სხვა მოღვაწეები. დიდი და ეს თქვათ ეს როცა პატრიარქი იყო ამ შენობის წვერალზე მოექცა, მაგრამ მას შენობა ასაშენებელი იყო, შესაქმნელი იყო. ახლა არ შეიძლება ჩვენ არ გავიხსენოთ, ესე იგი ავტოკეფალიის მოთხოვნის დროს აქ ტარდებოდა აუცილებლად უნდა ითქვას ესა, მას წინ უძღოდა მთელი ხალხის თანადგომა. ჩვენმა სამღვდელობამ მოახერხა ისე რომ ერის გულში აღანთო ესე იგი ნაპირწყალი იმის რომ ხალხს მოეთხოვა ავტოკეფალია, იმიტომ რომ ხალხი ხედავდა რომ სარწმუნება იკარგებოდა. ანუ იქამდე თუ კი ქართველობა თავის სულს და შვილს გაწირავდა ქვეყნისთვის, სარწმუნოებისათვის, ერისთვის, თავის სულს დადებდა მოყვასისათვის და ომში წავიდოდა რომ ქრისტიანობა გადაერჩინა, ახლა უკვე ეკლესიებიც სარიელი იყო რუსული მმართველობის დროს, ხალხი გახდა გულგრილი, აღარც კი ეზიარებოდნენ და ხალხი უკვე ხედავდა რომ საჭირო იყო ეკლესიის გადარჩენა და ხალხში უკვე ჩანერგეს რომ აი თუ ჩვენ გვექნება ავტოკეფალური ეკლესია აღვიდგენთ ავტოკეფალურ ეკლესიას და ჩვენ სულ ახლახან გქონდა ავტოკეფალია ხალხს ეუბნებოდნენ და ესე იგი მათ შორის მაგალითად ცნობილი არის ესე იგი კრებები, რომელიც ტარდებოდა მაშინდელ რუსეთის დედაქალაქში, პეტერბურგში. ესე იგი იქამდე უძღოდა საეკლესიო კრებები და საეკლესიო კრებებზე საინტერესოა ის, რომ ესე იგი სამღვდელობას მაშინ ჰქონდა დიდი ძალა და ავტორიტეტი საერთოდ საზოგადოებაში, ზოგადად რო ვთქვათ. ანუ არსებობდა რამდენიმე პარტია თქვათ სოციალ-ფედერალისტების პარტია, რომელიც ითხოვდა, რომ აი ჩვენ რო შევქნათ ავტოკეფალია, ამისთვის საჭირო იყოს ერთიანი პოლიტიკური ერთეული. ანუ ავტოკეფალია უნდა ეფუძნებოდეს საქართველოს, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ერთეული უნდა არსებობდეს, მაგრამ საქართველოს პოლიტიკური ერთეული არ არსებობდა. რას ნიშნავს ესა? არსებობდა თბილისის გუბერნია, ქუთაისის გუბერნია, თქვათ ზაქათალას ოლქი, სოხუმის სამხედრო ოლქი, მაგრამ ეს არ იყო ერთიანი პოლიტიკური ერთეული. ამიტომაც
ეს პარტია აყენებდა, მაგრამ პარტია იყო ძალზე მცირერიცხოვანი და უფრო მნიშვნელოვანი იყო, რომ საღვთო აყენებდა ამ საკითხს, საღვთო წამოაყენა საკითხი და ეს დიდი ძალა იყო მაშინ საღვთო ამ კრებებზე აყენებდნენ საკითხს, რომ საქართველოს უნდა შეიქმნას როგორც ერთიანი ავტონომიური ერთეული რუსეთის იმპერიის წინაშე, ანუ რას ნიშნავს? უნდა გაერთიანდეს ადმინისტრაციულად ქუთაისის გუბერნია, თბილისის გუბერნია, ზაქათალასო, სოხუმის ოლქი, ანუ შეიქმნა საქართველოს ავტონომიური ერთეული და ამ ავტონომიური ერთეული დაედება საბრძოლოდ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიას. და მე სწორედ ამას პარტიების და მე დიდი ილიაც თუ გახსოვთ თქვენ და რომ დუმაში ან სათათბიროში ამას ითხოვდა რომ ავტონომიური ერთეული და თითქმის რუსეთის მთავრობა იყო იქამდე უკვე მისული რომ შეიძლება მართლაც მიენიჭებინათ საქართველოს ავტონომიური ესე იგი ასეთი ხარისხი რომ ეს გაერთიანებულიყო, მაგრამ იმ დროს ეს ვერ მოხერხდა. მეფის როცა იმპერატორი ყავდა რუსეთს ეს ვერ მოხერხდა და ეს მოხერხდა მხოლოდ როცა რუსეთის ესე იგი გადააყენეს იმპერატორი და შეიქმნა დროებითი მთავრობა. ამის მერე ეკლესია მაშინვე მყისიერად ისარგებლა, ეს ძალიან დიდი სიბრძნე იყო ჩვენი ღვთისმთავრებისა. ლეონიდესი, რომელიც იყო მეგობარი და ეს იყო ორი დიდი ბურჯი საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალის ბრძოლის საქმეში, რომ ლეონიდემ და ჩვენმა ღვთისმთავრებმა, როგორც კი რუსეთში მოხდა თებერვლის რევოლუცია, როცა იმპერატორი გადადგა, ჯერ კიდევ არსებობდა თბილისის ქუთაისის გუბერნია, მაგრამ მაინც მიუხედავად ამისა, მათ გამოაცხადეს 12 მარტს ანუ 25 მარტს ახალი სტილით საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია და ამ დროს კირიონი იყო რუსეთში, იმიტომ რომ გადასახლებული იყო და უფლება არ ჰქონდა რომ საქართველოში ჩამოსულიყო. ან ესე იგი ეს იყო დიდი უდიდესი საქმე საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალის გამოცხადება, მაგრამ ავტოკეფალია ვერ გამოცხადდებოდა თუ არა რუსეთის იმპერიაში ეს უდიდესი ცვლილებები. ან რუსეთის იმპერია ეს ფაქტობრივად დაიშალა, დაინგრა. მოდუნდა ამ თებერვლის რევოლუციის დროს დროებითი მთავრობა მართავდა და ამით მყისიერად ისარგებლა ჩვენმა ბრძენმა ღვთისმთავრებმა. და იმის თქვა უნდა რომ იმ საეკლესიო კრებებზე, რომელიც ტარდებოდა, ეს იყო რა თქმა უნდა შედეგი. საეკლესიო კრებებზე კიდევ ერთხელ მინდა გაიმეორო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენი სამღვდელოება ვითხოვდა და იმპერატორს უგზავნდნენ ერქვა პეტიციები, ანუ მოთხოვნები, რომ უნდა შეიქმნას საქართველოს და საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია უნდა დაეფუძნოს აი ამ საქართველოს ადმინისტრაციულ ერთეულს. როგორც კი საქართველოს არ არსებობდა ასეთი სახით, მაინც იმპერატორმა განიხილა ეს საკითხი და თქვა, რომ ეს საკითხი არის საეკლესიო საკითხი და უნდა განიხილოს რუსეთის მომავალმა საეკლესიო კრებამ. მაგრამ რუსეთის კრების ჩატარების უფლებას არ აძლევდა. ახლა რაშია საქმე? რუსეთში თქვენ იცით რომ სინოდალური მმართველობა იყო და რუსებს მოითხოვდნენ საპატრიარქოს სისტემის აღდგენას თვითონ რუსეთში. და ამის ნებას არ აძლევდა საიმპერატორო კარი, ანუ ისეთი სახელმწიფო წყობილება იყო. და სანამ ესე იგი მართლაც ესე იგი არ მოხდა ეს გადაყენება იმპერატორის იქამდე რუსებმა ვერ ჩაატარეს ეს ასეთი კრება. და იმპერატორი ამბობდა რომ უნდა განიხილოს ეს რუსეთის მომავალმა საეკლესიო კრება, მაგრამ ამ კრების უფლებას ფაქტურად არ აძლევდა. მაგრამ ტარდებოდა წინა მოსამზადებელი თათბირები, ანუ კრების და 1906 წელს ჩატარდა ასეთი თათბირი, ცნობილი პეტერბურგში როგორც ახლა ვთქვით, კირიონი ჩაანდა როგორც ცხინვალეთ, ის გამოვიდა ორი მოხსენებით და შემდგომ თუ გექნება დრო ვისაუბროთ შეიძლება ამის შესახებ და ასე რომ კირიონი არის დიდი შემოქმედი საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიისა. უდიდესი ჩვენი მოღვაწე. მე უფრო ვიცით რომ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალის აღდგენა წინ უსწრებდა საქართველოს დამოუკიდებლობას, თუმცა პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის გამოცხადებიდან სულ რაღაც ერთ თვეში ხდება საშინელი ფაქტი და ავტოკეფალია აღდგენილი საქართველოს ეკლესიის პირველ მწყემსთავარს კირიონ მეორეს კლავენ. რა ვერსიები არსებობდა მაშინ და დღეს უკვე აი 1 საუკუნე გავიდა, 100 წელი გავიდა და დღეს რა შეგვიძლია რო ვთქვათ ამ კვლევასთან დაკავშირებით? ისეთ რა ჩვენ უნდა ვთქვა, ეს მნიშვნელოვანი არის ჩემი აზრით, რა ეპოქა იყო მაშინ. აი მოხდა ისე რომ საქართველოში ღვთისმადლით ჩამოყალიბდა ეროვნული მოძრაობა, მაგრამ ამავე დროს მოხდა ასეთ რაიმე, რომ რუსეთის იმპერიაში გაიმარჯვა დემოკრატია, ანუ სოციალ-დემოკრატიულმა სოციალისტურმა მოძრაობამ, ანუ მარქსისტულმა მოძრაობამ და საქართველოში განსაკუთრებით ხალხმაც აიტაცა ეს მოძრაობა. ახლა ეს იყო დაყოფილი ფენებად, მაგრამ ეს იყო ერთიანი ძალა და რომელიც იყო წინააღმდეგი საქართველოს დამოუკიდებლობისა.
თუმცა პარადოქსია, ხო, რაც მოხდა. ისინი მოექცნენ შემდგომ. არა თუ ეკლესიის ავტოკეფალი ის, არამედ საერთო დამოუკიდებლობისა. თქვენ კარგად ბრძანეთ. სარგის კაკაბაძეს, დიდი ისტორიკოსი იყო ძალიან, აქვს გამოკვლევა, წიგნი არა თუ გამოკვლევა, არა ნაშრომი, სადაც ამბობს, რომ 20 წლის მანძილზე მენშევიკების პრესაშიც კი სიტყვა საქართველოს დაბეჭდა არ შეიძლებოდა. ანუ მენშევიკებს ხო ქონდათ პრესა და ეს იყო ყველაზე პოპულარული პარტია საქართველოში, სახალხო პარტია. გლეხებიც კი ხარს უჭერდა. და იმათ პრესაში სიტყვა საქართველოში არ იხმარებოდა, არ შეიძლებოდა და მე ახმოჩნდნენ სწორედ საქართველოს სათავეში. ახლა იმის კამინდა სწორედ. რომ ესე თანაც ამ დროს ესენი იყვნენ ტერორისტები, არა მენშევიკები, საერთოდ ზოგადად, როგორც ბოლშევიკები, მათ არ ერქვა სახელები. ერთი ტერორისტები და მათ შორის იმდენად იყო ეს პოპულარული, რომ არის გამოკვლევა ახლა ცოტა უხერხულიც კი არის, მაგრამ მედავითნეებიც კი იყვნენ, ასე ვთქვათ, აქ კითხულობს და მე ვთქვათ მეორე დღეს მიდის და სადღაც ჯგუფში ეწერება, რომ ვთქვათ რაღაც, ანუ ძალზე მომცველი იყო, იმის თქვა მინდა, რომ და კირიონი და საერთოდ ჩვენი მღვდელმთავრები იყვნენ ეროვნული მოძრაობის ლიდერები. სათავეში იყვნენ, მეთაურები იყვნენ, ეკლესიის ავტოკეფალია მათ წარმოედგინათ, არა ვთქვათ, საეკლესიო საქმე, არამედ ეს იყო საქართველოს დამოუკიდებლობის საქმე, ანუ საქართველოს სახელმწიფოებრიობის საქმე. მისი ნაწილი. ებრძოდნენ საქართველოს დამოუკიდებლობას და რა თქმა უნდა, ებრძოდნენ მოღვაწეებს, კონკრეტულ პიროვნებებს. ასე რომ არის გამოთქმული მოსაზრება, ეს დაბეჭდილიც არის ძალზე ერთმანეთს ძალზე ჩვენაც ცნობილმა მეცნიერებმა გამოიკვლია, რომ ეს შესაძლოა კირიონი სწორედ მათი, ასე ვთქვათ, ტერორის შედეგი იყოს. და არა ის რაც სოციალ-დემოკრატების და არა ის რაც ანუ ვინც მოკლა ილია და ვინც დიახ ილიაც მათ მოკლეს რა თქმა უნდა და ესე იგი მაგრამ მათ ჰქონდათ პრესაც არზეძლიერი პრესა სადაც სულ სხვა რამეს წერდნენ და ავრცელებდნენ ხალხში და ეს ბუნებრივია მოქმედება რა თქმა უნდა ის ორი უდიდესი მეგობარი და ორი ბურჯი და ერთმანეთის უდიდესი მეგობრები კირიონი და ლეონიდი გაავრცელეს ხმები რომ თითქოს აი მათ შორის იყო დაპირისპირებული თქო ეს ასე არის. გარდა ამისა თვითმკვლელობის შესახებაც იყო ხო ვერსია? თვითმკვლელობის შესახებ იყო ძალზე დიდი ისა მაშინდელი მთავრობაც ამბობდა რომ ესა მოხდა აი ესეთი რაღაცა თვითმკვლელობის შესახებ. ბევრი დრო აღარ რჩება და ზოგადად ჩრდილო კავკასიის ეკლესიაზეც გვინდა კითხოთ მე უფეო იწურება ჩვენთვის გამკითხეთ რომ შედიოდა თუ არა ის საქართველოს იურისდიქციაში. ხო, იცით რა ჩრდილო კავკასია საინტერესოა, იმიტომ რომ სწორედ მისი ოჯახი კირიონის ოჯახი დაიბადა ესე იგი ასეთ წინაპრები ყავდა მას სამღვდელოება, რომლებიც მოღვაწეობდნენ დიდუეთში, მოღვაწეობდნენ ჩრდილო ოსეთში, მოღვაწეობდნენ ინგუშეთში, ანუ მთელ ამ არეალზე ჩრდილო კავკასიისა. დიდუეთი ახლა იცით მოგხსენებთ არის დაგესტანში და ეს იყო ქრისტიანული მხარე, ქრისტიანები, ანუ ქართულენოვანი მოსახლეობა იყო. მაგალითად იქვე არის ანწუხი და მე-18 საუკუნეშიც კი ქართულენოვანი იყო. მანწუხელები ქართულად ლაპარაკობდნენ, ქართულენოვანი ხალხი იყო. იქიდან არის გვარი ანწუხელიძე, ანუ იქ ასევე ინგუშეთი მაგალითად როცა ჩამოვიდნენ რუსები, ინგუშები ჯერ კიდევ იყვნენ ქრისტიანები. მართალია მე-18 საუკუნეში მათი შედიოდა ნელ-ნელა მუსულმანობა, მაგრამ ინგუშების დიდი ნაწილი მაინც იყო ქრისტიანი და სწორედ მისი მამა იერონიმე და მისი წინაპრები ასევე იყვნენ ინგუშების მღვდლები, ინგუშებში მოღვაწეობდნენ. მაგალითად ახლა იმდენად კარგი ქრისტიანები იყვნენ, რომ ხატი ჯრები აქვთ ჩვენ თიულებს და მაშინ განსაკუთრებით, რომ ინგუშების ერთ-ერთი ხატი წამოიღეს თბილისის გუბერნია, რომ ეს წარმართული რაღაც არის, თბილისის გადმოიტანეს და თელი ინგუშეთი მოსახლეობა წერილზე საჩვარზე წერდა და თხოვდა 10 წლის მანძილზე რომ დაგვიბრუნდეთ ჩვენი ხატი ჯრები. ანუ ის თქვა მინდა, ახლა ხო მუსულმანები არიან თან ძლიერი და სულ ახლახან აგერ კირიონის მამის დროს იყვნენ ქრისტიანები. და როგორ მოხდა ესა? იმიტომ რომ რუსებმა აუგზალეს მერე ქართულ სამღვდელოებას იქ მოღვაწეობა, ქართველები მოღვაწეობდნენ, ანუ ეს იყო საოჯახო, ანუ ეს იყო თავისი ბავშვი იზრდებოდა, რომ უნდა წასულიყო, მას უნდა იღვაწა ინგუშეთში, მთელი ოჯახები, ან ნიქოზი. წმინდა კირიონის მამა მოღვაწეობდა, ხო? კირიონის მამის წინაპრები. ეს ნიქოზელებს მიაჩნდათ, ნიქოზის საწმსოს, ნიქოზის ეპარქიის, მის მოსახლეობას, მის სამღვდელოებას, უბრალოდ რომ მათი საღვაწი ადგილი არის ჩრდილო კავკასია. საერთოდ ახლა თქვენ მზარდ ჩრდილო კავკასია, მე მაქვს აგერ რუკა საინტერესო ალოცი ეს გამოჩნდება თუ არა? შევახედოთ ჩვენი ეკლესიის იურისდიქცია ესა დღევანდელი საქართველოს საზღვარი, აი მაგალითად ჩვენს იურისდიქციაში შედიოდა დღევანდელი ჩრდილო კავკასიის ნუზალი, რა თქმა უნდა ლადი კავკაზი ჯელი, ლაჩიკი სენტი, შუანა, რომელიც არის და საერთოდ აი თერგამდე აი ეს ტერიტორიაა ხო? ამ ტერიტორიაზე საუბრობთ. აი შევახედოთ აი ნიქოზი. პირიმის
კარგად თუ ჩანს. ხო, თითქმის შუაგულია, მაგრამ მთელი ჩრდილო კავკასია იყო ქრისტიანი და შედიოდა საქართველოს ეკლესიის იურისდიქციაში. და დღეს ახლა ასეთი ცდელობა არის საინტერესო ისა, რომ სამხრეთ ოსეთის კი გამოიყენონ ჩვენ ეკლესიის იურისდიქციიდან სამხრეთ ოსეთში. დაარსეს ალანის ეპარქია, თქვენ მოგეხსენებათ ასეთი რაღაცა წვალებელთა ესე იგი ეპარქია და რუსეთის სახელმწიფოს მეთაურმა პრეზიდენტმა პუტინმა გამოსცა ბრძანებულება, ძალიან საინტერესოა, გასულ წელს 2022 წელს, ანუ 5 წლით ადრე გამოიცა ბრძანებულება, რომ უნდა აღინიშნოს ალანის გაქრისტიანების 1100 წლისთავი. და ეს დიდი სახელმწიფო ღონისძიება, სახელმწიფო ორგანოები არის ჩართული, ორგკომიტეტია, რომელსაც ესე იგი მთავრობის ერთ-ერთი ვიცე-პრემიერი მეთაურობს და ესე იგი უნდა აღინიშნოს ჩრდილო კავკასიაში ყველაზე დიდი ტაძარი და მის კურთხევაზე უნდა მოეწონოს ყველა პატრიარქი და საბოლოო მიზანი არის რომ ეს ალანია, სამხრეთ ოსეთი და ჩრდილო ოსეთი თითქოს იყო ერთიანი ეთნოკულტურული სივრცე, არავითარ ქართველებს იქ არ ესაქმებოდათ და ეს სამხრეთ ოსეთი რომ საბოლოოდ გაიყო ქართული კულტურის სფეროდან. თვითონ აფხაზეთსაც კი ახლა მაგალითად ბიჭვინთაზე, მოქვზე, დრანდაზე ჩვენი ქართული ტაძრები რო არავითარი ქართველებს იქ მონაწილეობა არ მიუღიათ, ეს არის ბიზანტიური ეკლესიები და თითქოს ეს არის ალანური არქიტექტურა. ისტორიის გაყალბებაში დახელოვნებულები არიან. გამოყავთ რომ თითქოს ალანები არსებობდა ქრისტიანი ხალხი და თითქოს ჩრდილო კავკასიაში იურისდიქცია მათ ეკუთვნოდათ, თითქოს შედიოდა კონსტანტინოპოლის იურისდიქციაში. საბოლოო მიზანი არის რომ როგორმე ქართული ნაკვალევი აღმოიფხვრა ჩრდილო კავკასიაში და სამხრეთ ოსეთში, ანუ სამხრეთ ოსეთი და აფხაზეთი როგორმე წარმოაჩინო რომ თითქოს მას არავითარი კავშირი არ ჰქონდა საქართველოს ეკლესიასთან. რა შეიძლება იყოს ჩვენი პასუხი? და ასე დროს აი ეს არის საინტერესო რომ აი მაგალითად თუ ნახავთ თქვენ საინტერნეტო სივრცეს, ნახავთ რომ არათუ მოსკოვში მუშაობენ ამის გასაყალბებლად და ლენინგრადში, არამედ თქვა ჩრდილო კავკასიაში არის დიდი ცენტრები, თქვა მახაშკალა, გროზნო და რა ვიცი უამრავი ეს არის დიდი უნივერსიტეტები, ყველგან ესე იგი არის მუშაობა, რომ ესე იგი ისი არის ჩაგონებული, რომ თითქოს თუ კი ისინი იტყვიან ეს იყო ქართული კულტურის არეალში და მაგრამ დაღესტანში ყველა სოფელში თითქოს ქართული ეკლესიის ნანგრევია დაღესტანში ყველგან. ეს არის თითქოს სირცხვილი არის, სამარცხვინო არის ქართველების ნაკვალევი და რაღაც სულ სხვა ისტორია გამოყავთ, რომ ეს იყო ან ალბანელების, ან ალანელების, ან რაღაც ანუ ესე იგი ისი არის, აი საინტერნეტო სივრცეს თქო რომ ნახავთ და ჩვენი პასუხი უნდა იყოს, რომ ჩვენ უნდა დავიწყოთ კვლევა. ანუ როგორც იკვლევდა კირიონი, აი კირიონმა ლიახვის ხეობა გამოიკვლია, მაღრანდვალეთი გამოიკვლია, ანუ ეს კირიონის გზა უნდა გავაგრძელოთ და ჩრდილო კავკასია უნდა გამოვიკვლიოთ, უნდა გამოიცეს წიგნები, ნაშრომები, ასეთი რუკები, უნდა უპახვხოთ ჩვენ რუსულ საინტერნეტო სივრცეს აუცილებლად. ახლა 5 წლის შემდგომ აპირებენ ისინი დღესასწაულს და სახელმწიფო მონაწილეობს ამაში და ჩვენს უნდა შესაბამისად დაიგეგმოს ჩვენმა სახელმწიფოებმა, ჩვენმა მეცნიერებმა, ჩვენმა ეკლესიამაც ერთობლივად, ერთიანი ძალით, თორემ ჩვენ კარგავთ როგორც სამაჩაბლოს ასე ქართულ წარსულს, ასევე აფხაზეთის ქართულ წარსულს. თქვენ ბრძანეთ რომ მთელი ისტორიკოსები, მეცნიერები ჩართულები არიან, თქვათ იგივე რუსეთშიც და ჩრდილო კავკასიაში. ჩვენთან ანუ ჯერ საერთოდ არ დაწყებულა ამ კუთხით. ეს თემა არ არის საინტერესო. ანუ ჩრდილო კავკასიის თემა ჩვენთან არავის არ აინტერესებს. თქვათ ახლა არ მინდა ეს სხვანაირად გაიგონ, ახლა ის რომ აი დავკარგეთ ოშკი, ბანა, მოვიკლა წარსულ დროებზე დარდი ამობს ილია ჭავჭავაძე. და ჩვენ უნდა ვშუალოთ მყოლობადი, ანუ დღეს ვკარგავთ ჩვენ ესე იგი მოუქს, დრანდას, ანუ ტანკით კი დაკარგულია, მაგრამ სულიერად ხო ჩვენია და იმ სულიერობასაც გვართმევენ. ახლა უნდა დავიცვათ ზუსტად ბიჭვინთა, იკორთა, აი ახლა აი თქვა ეს ალანებისო იძახიან, თქვა ესენი იყვნენ, თქვა ეს წმინდანები, თქვა ჩვენი შალვა, ბიძინა, ელიზბარი, ისინი იმედ ინტერესში არის ოსები იყვნენ. ანუ ითვისებენ ჩვენ ყველაფერს ითვისებენ და აი ახლა არ დავკარგოთ ეს, ანუ ახლა დავიცვათ რა შეიძლება. რაც უნდა დავიცვათ, მაგრამ ბანა კი არა, დღეს ჩვენი ეს ამას გვართმევენ, ავწრუთას გვართმევენ, აი სულიერად ახლა გვართმევენ. დიახ. და თქვენ ბრძანეთ მეუფეო, რომ უნდა გავაგრძელოთ წმინდა მღვდელმოწამე კირიონის სამეცნიერო მოღვაწეობაც დღეს უნდა გრძელდებოდეს და ამ კუთხით დღეს ნაკლებად ვისაუბრეთ წმინდა მღვდელმოწამე კირიონზე, როგორც მეცნიერზე და რამდენიმე წუთი დაგვრჩა და აი ამაზე საუბრით რომ დავასრულოთ, როგორც მეცნიერი რითი იყო გამორჩეული. ხო, ესე იგი იკვლევდა საქართველოს ეკლესიის წარსულს, მაგრამ მაინც ჩრდილო კავკასიაზე შეიძლება ითქვას, რომ აი მისი ნაშრომები, ასევე ამბროსის ნაშრომები, ჩვენი მღვდელმთავრების ნაშრომები უამრავი არის, რომელიც ეხება როგორც აფხაზეთს, ასევე ეხება თქვა დვალეთს. ანუ დვალეთი იყო ქართული
მოსახლეობი და დვალები იყვნენ ქართულენოვანი მოსახლეობა, მე ესე იგი მონღოლების დროს შემოვიდნენ ირანულენოვანი ალანები, იყო თურქულენოვანი ალანები, ეს სხვა იყვნენ, რომლებიც განადგურეს მონღოლებმა და მტრობდნენ მონღოლები მათ შემოყვნენ ირანულენოვანი ალანები იყო სხვადასხვა ტომის, სხვადასხვა ენოვანი და ეს მათ გადაასცეს დვალეთი, ქართული უთხე დვალები, ჩვენ ყავდა დვალი კალიგრაფები, მწერლები მე-6 საუკუნიდან დვალები იყვნენ ქართული ეკლესიის წევრები, ქართულენოვანი ხალხი იყო, მაგრამ დვალეთი ესა ჩრდილო კავკასიაში, სასახლე ჩრდილო ოსეთია, დვალეთი გადაასცეს მონღოლებმა საბატონოდ ირანულენოვან ოსებს, ანუ ზედაფენა იყვნენ ოსები, ეს ვახუშტის კარგად უწერია ვახუშტი ბატონიშვილს, ქვედაფენა იყვნენ ქართული დვალები და მოხდა თანდათან ამ დვალების ასიმილაცია ოსებში, ანუ გაოსდნენ დვალები, ქართველები ესე გაოსდნენ და გაწარმოდნენ და მათ იკვლევდა, ანუ დვალეთს აქვს უამრავი ნაშრომი კირიონს, ანუ იქნებ ჩრდილო კავკასიის კვლევა ჩვენ უნდა გავაგრძელოთ. ძალიან დიდი მადლობა, მე უფრო დაგლოცეთ. ერთთან დაგლოცეთ, გაგორთოთ. გილოცავთ კიდევ ერთხელ. შევახსენოთ მაყურებელს, სტუდიაში საუბრობდა მანგლისისა და თეთრი წყაროს მიტროპოლიტი ანანია ჯაფარიძე. დასრულდა დღევანდელი გადაცემა, ჩვენ გვინდა კიდევ ერთხელ მოგილოცოთ დღეს მოხსენებული წმინდანების შემწეობა და მფარველობა გისურვოთ და შეგახსენოთ, რომ საქართველოს 60 კილო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია წმინდა გიორგი მთაწმინდელსა და საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს კირიონ მეორეს მოიხსენიებს. ელისაბედ აბულაძე და გიორგი მერებაშვილი უწყებოდით დღევანდელ გადაცემას. ბედნიერ დღეს გისურვებთ, ხვალამდე. ნახვამდის.